შის Next-ის და ვიზას ამ საინტერესო პროგრამის და ქალები მომავლისთვის ესე ვთქვათ ერთობლივი პროექტის მიმართ და დღეს უკვე მე რამდენიმე ვებინარია ჩვენი ერთგული ესე ვთქვათ წევრებიცაც ხედავთ როგორ წრებიან რაც იმას ნიშნავს რომ რაღაც კონკრეტულ მიმართულებით კონკრეტულ სექტორში შეიძლება თქვენთვის საინტერესო ინფორმაციის გამავრცელებლები აღმოჩნდით ამ ვებინარების მეშვეობით. Zogadat megakhlovat Nino Kobakhidze, va ramodenime mskhvili kompaniis samartveloqvareo sabchoshi, zogadgilas tavjdomare, zogadgilas moadgile, svadasva pozitsiebze gakhlovat bolo 5 tselia biznes sektorshi, kholo manamde sakhmtsipo samsakhurshi gakhudit da zalyan didi gamostileba mak, zogadat qveloze saintereso, esu vtkvat krizistan da krizisebis martvastan, qveloze akhlos mdgom sferostan, sada სხვა სექტორთან, რომელიც ალბათ მომცა ამბიცია და იმის საშუალება, რომ გაგიზიაროთ, ისე ვთქვათ, ჩემი უფრო მეტად პრაქტიკული დაკვირვება ცოდნასთან ერთად, თეორიულ ცოდნასთან ერთად, როგორ შეიძლება მართოთ კრიზისები და მართოთ კრიზისი და დღეს ეკამ სწორედ აღნიშნა, დღეს ჩვენ მიმყოფებით ალბათ ყველაზე გაუთვალისწინებელი კრიზისის პროცესში, რაც კი შეიძლება და კაცობრიობას და მსოფლიოს დამართნოდა და რომელი კრიზისთვისაც ალბათ ყველაზე მოუმზადებელი გახდათ, როგორც სახელმწიფოები, ქვეყნები, ასევე ნებისმიერი კომპანია. მე მინდა რომ იყოს ძალიან ინტერაქტიული ჩვენი დღევანდელი ვებინარი, ყოველთვის არის ხოლმე საინტერესო და ჩვენ გავაკეთოთ პარალელები, როგორ შეიძლება ესე ვთქვათ დავაკავშიროთ თეორიული ცოდნა და პრაქტიკაში ვიმსჯელოთ ერთად, იყო თუ არა ესე ვთქვათ სწორი ნაბიჯები გადადგმული ამა თუ იმ კრიზისის ჩასაქრობად და მე შევეცდები პარალელები მოვიყვანო როგორც სახელმწიფო მართველობის თვალსაზრისით, ასევე სხვადასხვა კერძო კომპანიების მართვის თვალსაზრისით და ეს ინტერაქცია ჩემი აზრით იქნება ბევრად უფრო საინტერესო და მზად თუ არა ასევე თითოეული თქვენთაგანის კომპანიის ესე ვთქვათ კრიზისთან, აი შევეცადოთ რომ ეს იყოს ესე ვთქვათ დროში ჩავეტიოთ აი ამ თქვენი კომპანიების თვის საინტერესო კითხვებზე, ანუ ასე ვთქვათ კრიზისზე ჩვენი ასე ვთქვათ ხედვა გაგიზიაროთ. Ну, პირველ რიგში აუცილებელია რომ გაგიზიაროთ ასე ვთქვათ თეორიულად რას მიმოვიხილავთ დღეს ჩვენს ვებინარის ფორმატში. Ну, აუცილებლად უნდა ვიმსჯელოთ იმაზე თუ რა არის კრიზისი. ტიპები უნდა განვიხილოთ აუცილებლად, ანუ უნდა გქონდეთ ინფორმაცია სოფლიოში დღევანდელი აი ბიზნეს სამყაროში რა ტიპის კრიზისები მოიხსენიება. აუცილებლად უნდა შევეხოთ ანტიკრიზისულ მართვას, მის დიაგნოსტიკას. ზოგადად ძალიან ხშირად მოიხსენიებენ რომ თქო კარგი კომპანიები და კარგი ქვეყნები კრიზისის შესაძლებლობად გამოამბლენენ ხოლმე და ამ კრიზისებიდან უფრო საინტერესო პროდუქტებს ქმნიან. დადებით ეფექტებზეც უნდა ვისაუბროთ. შეიძლება ბევრი არ არის, მაგრამ მაინც არის განსაკუთრებით კომპანიებისთვის დადებითი მუხტი ახლოს თითოეულ კრიზისს, ამ პოზიტიურ შედეგებსაც განვიხილავთ და გამოვიტანთ დასკვნებს, რამდენად შეგვიძლია გვაქვს უნარი ვმართოთ, არ ვმართოთ, ან საერთოდ თქვათ, რომ კრიზისი ჩვენ არ გვეხება, რაც ალბათ არის ძალიან გამბედავი და ძალიან ამბიციური ადამიანების ესე ვთქვათ მესიჯი. Ну, ზოგადად ყველამ ვიცით, რომ რაღაც კონკრეტული ესე ვთქვათ მიმდინარეობის პროცესში, როდესაც სტრატეგია დაგეგმილი აქვს ამა თუ იმ კომპანიას ან ესე ვთქვათ სახელმწიფოს, წვავე ეტაპი თუ დგება, რომლის შედეგათაც მთლიანად ხდება გარდატეხა ამ მიმდინარეობის და ვითარება არსებითად იცვლება, ამ პროცესს როგორ წესი ბიზნეს სამყარო და ბიზნეს სამყარო და ზოგადად სახელმწიფო მართველობა ეძახის კრიზისს. კრიზისები ზოგადად ადამიანის ესე ვთქვათ ზომა და წონა, აი მარტინ ლუთერ კინგს აქვს ძალიან კარგად ნათქვამი გამოიხატება, ანუ ადამიანის ღირსება, ჩვენ ალბათ ქართულად ესე უნდა თარგმნოთ, და ზომა განისაზღვრება არა იმ დროს, როდესაც ის კომფორტის რეჟიმში იმყოფება, არამედ სწორედ იმ დროს, როდესაც ის ეგეთ წოდებული ქარტეხილებს და ამ კრიზისებს ეფექტურად შეხვდება. სწორედ აქედან გამომდინარე ყალიბდება თანამედროვე ბიზნეს სამყაროში აი კრიზის მენეჯერები ის ესე ვთქვათ შეფასება, რამდენად სწორად მართვა კრიზისები. როგორც წესი, კრიზისების მართვა მართველების ძირითადი ფუნქციაა, ხო? ანუ მართველი ეს იქნება კომპანიის მართველი, ეს იქნება სახელმწიფოს მართველი, თუ ესე ვთქვათ ნებისმიერი მცირე და საშუალო ბიზნესის
მართველი, სწორედ მართველის ერთ-ერთი თვისება გახლავთ კრიზისებისთვის სწორად კრიზისებზე სწორად მიდგომა და კრიზისიდან სწორი გამოყვანა, ესე ვთქვათ, კომპანიის და სწორედ იმ მენეჯმენტის ის ერთობლიობა და ხერხების ის ერთობლიობა არის ეს ანტიკრიზისული მართვა, რომელიც კომპანიას თუ ქვეყანას ეფექტიანად გამოიყვანს, ესე ვთქვათ, არსებული კრიზისიდან. რას ნიშნავს ეფექტიანი გამოყვანა? ამაზე ძალიან ბევრი შეგვიძლია მიმსჯელოთ, ამიტომ აქვე მინდა გაგიზიაროთ ჩემი აზრი და ჩემი ხედვა, რა არის კრიზისის, ესე ვთქვათ, კრიზისიდან გამოსვლის მიზანი. როგორც წესი, თითოეული კრიზისი, რომელიც დგება და ჩვენ ახლა ვიმსჯელებთ, ესე ვთქვათ, რამოდენიმე შინაარსის კრიზისზე, ანუ მის მართველობაზე, უნდა ვიმსჯელოთ როგორც პრევენციულ მართვაზე, ანუ წინასწარ განსაზღვრული სხვადასხვა, მაგალითად, ჩვენ მუშაობთ საკმაოდ დიდ საწარმოში და ამ საწარმოში აუცილებლად ყოველთვის პრევენციულად დგება საკითხი, რომ ესა თუ ის დანადგარი შეიძლება თავისი ბუნებრივი მდგომარეობიდან გამოვიდეს მწყობრიდან. სწორედ ამას ჰქვია პრევენციული კრიზისების მართვა, როდესაც კომპანიას ისე აქვს დაგეგმილი თავისი, ესე ვთქვათ, მენეჯმენტი, თავისი, ვთქვათ, მთელი პროცესი, რომ ეს პრევენციული კრიზისების მართვა ყოველთვის არის ეფექტური და ყოველთვის იცის თავისი წარმოების გზაზე, რა ეტაპი უნდა განახორციელოს, სად უნდა ჩააქროს კრიზისი, როგორ უნდა შეაკეთოს, სად უნდა დააზღვიოს, სად უნდა, ვთქვათ, მოახდინოს წარმოებელთან დაკვეთა, რომ ეს პრევენციული კრიზისები ჩააცხროს. და რაც შეეხება მიზანს, ყოველთვის ეს გახლავთ: სტაბილური მდგომარეობა, ვის შენარჩუნება ან დაბრუნება სტაბილურ მდგომარეობაზე, იმ მდგომარეობაზე, სანამ, ესე ვთქვათ, სანამ კრიზისი შეექმნებოდა კომპანიას. რაც შეეხება ზოგადად დღევანდელი გადასახედიდან, თუ ვიმსჯელებთ კრიზისის მთავარ შედეგს უნდა მივაგნოთ. ანუ, როდესაც კრიზისი დგება ამა თუ იმ ორგანიზაციაში და იგივე თუნდაც სახელმწიფოში, ჩვენ აუცილებლად კარგი, ესე ვთქვათ, კარგმა მართველმა აუცილებლად უნდა დასახოს, ესე ვთქვათ, საბოლოო მიზანი, რა იქნება ამ კრიზისიდან, ესე ვთქვათ, უმტკივნეულოდ გამოსვლის მთავარი შედეგი. და აი ამ ეხა კრიზისული მართვის, ვთქვათ, ანტიკრიზისული მართვის სხვადასხვა ეტაპებზე ვისაუბრებთ საკმაოდ ისე საინტერესოდ. ზოგადად, წვით სლაიდები აირია, ანუ ჩვენ როგორც წესი კრიზისულ სიტუაციაში რამოდენიმე ეტაპს გავდივართ თითეული კომპანიის მართველი. ანუ პირველ რიგში თითეულ ორგანიზაციას აუცილებლად აქვს სტრატეგიული განვითარების გეგმა, როგორც მოგეხსენებათ, და ეს არის გეგმა, რომელსაც ესე თუ ის ორგანიზაცია მიყვება და ამ გეგმის მიხედვით წყვეტს ან ცვლის თავის მიმდინარეობას. როდესაც დგება კრიზისი და როდესაც ჩვენ ვაღიარებთ, რომ კრიზისი დადგა და მოდით ახლა ჩვენ ვიმსჯელოთ, შეიძლება ეს იყოს გლობალური კრიზისი, რომელზეც შემდგომში გადავალთ და ვიტყვით, რო თქვათ, რაც არის COVID კრიზისი, შეიძლება ეს იყოს შიდა კრიზისი, რომელიც გვემართება და ამაზეც დეტალურად, ესე ვთქვათ, ვიმსჯელებთ. ჩვენ აუცილებლად უნდა დავგეგმოთ მთელი რიგი პროცესები, რის მიხედვითაც დავიწყებთ კრიზისის მართვას. პირველ რიგში ჩვენი სტრატეგიული გეგმა უნდა ავიღოთ და ჩავხედოთ, მაგალითად, რამდენად სწორედ გვაქვს დანახული ესა თუ ის პრობლემა, რამდენად კარგად აღვიქვავთ შეეხო თუ არა ჩვენს ორგანიზაციას პრობლემა. თუ ჩვენ ვაღიარებთ, რომ ჩვენ გვეხება ეს პრობლემა და ჩვენთვის ეს არის კრიზისი, დამდგარი კრიზისი, მაშინ ჩვენ აუცილებლად ვიწყებთ სტრატეგიული განვითარების გეგმაში ცვლილებების შეტანას. სხვა შემთხვევაში, უბრალოდ, ან მეორე გზა შეიძლება ავირჩიოთ, უბრალოდ ვამბობთ, რომ ჩვენ ეს გეგმა აღარა გვაქვს, ხაზავთ ამ გეგმას და ვამბობთ, რომ ჩვენ ვქვრით ანტიკრიზისულ გეგმას, რომელიც იქნება ერთგვარი სამოქმედო რუქა ამ კომპანიის, ან ამ თავრობ, ჩვენ როდესაც საუბრობთ კრიზისებზე, აუცილებლად უნდა
Nebisere organizația avigot, როგორც მაგალითი და თქვენ გნებავთ მოიაზრეთ კომპანია, გნებავთ მოიაზრეთ საკუთარი თავი, გნებავთ მოიაზრეთ სახელმწიფო და სწორედ ამის მიხედვით გაგვიადულდება მივხვდეთ რა უნდა გააკეთოს კარგმა, ესე ვთქვათ, კრიზისების მართვალმა. როდესაც ვიღებთ ესე ვთქვათ ამ სტრატეგიული განვითარების გეგმას, რომელშიც სხვადასხვა ტიპის დაგეგმო ქონდა განხორციელება, იქნებოდა ეს ბიუჯეტის დაგეგმო, იქნებოდა ეს დამატებითი გაყიდვების დაგეგმო, იქნებოდა ეს თქო ახალი თანამშრომლების აყვანა, მარკეტინგული ღონისძიებების გატარება თუ ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, სწორედ ამ სტრატეგიაში ვიწყებთ ცვლილებების შეტანას. რომლითაც ვამბობთ, რომ ჩვენ უბრალოდ ის პრიორიტეტები, რა პრიორიტეტებს ქონდა, რომ ჩვენი წარმატებისთვის მიგვეღწია, ვამბობთ, რომ ეს პრიორიტეტები ახლა არ არის მნიშვნელოვანი, ან ეს პრიორიტეტები რადიკალურად იცვლება და ვამბობთ, რომ უბრალოდ ჩვენი პრიორიტეტი ხდება არა ვთქვათ გაყიდვების ზრდა, არა ვთქვათ რაღაცა კონკრეტული მარკეტინგული აქტივობა, არამედ კრიზისიდან, აი რაც დავისახეთ მთავარ მიზნად, რომ ეს კრიზისის გადალახვა იქნება ჩვენი ვთქვათ მიზანი, სწორედ აი ეს მთავარი პუნქტები გადმოდის ამ ჩვენ სტრატეგიულ გეგმაში. მაგალითად, ყველაზე მარტივი მაგალითი რო ავიღოთ, რა არის COVID პანდემიის მთავარი მიზანი დღეს? აბა, ძალიან საინტერესოა, ხო? ანუ ბევრისთვის შეიძლება ეს იყოს ეკონომიკური, მთავარი მიზანი რა არის COVID კრიზისიდან გამოსვლით, რომ რაც შეიძლება ნაკლები ადამიანი გარდაიცვალოს, რაც შეიძლება ნაკლები ადამიანი დავკარგოთ. სწორედ ეს მიზანი გადმოდის მთელ სტრატეგიულ გეგმაში. ეს არის ზუსტად იგივე თქვათ კომპანიის მაგალითზეც რომ ავიღოთ, თქვენსაც თქვათ ნახავთ, რომ აი კრიზისი დადგა, მაგალითად პანდემიის კრიზისი დაუდგათ ტურისტულ სექტორს. ანუ რა არის ამ სიტუაციაში სექტორის მთავარი მიზანი? შევინარჩუნოთ მაგალითად სამუშაო ადგილები. სწორედ აი ეს მიზანი, რომელსაც დაისახავს კარგი ანტიკრიზისი, მთავარია რომ განსაზღვროთ რა არის მთავარი მიზანი კრიზისიდან გამოსვლის. და როდესაც გამოჩდება ესე ვთქვათ მთავარი მიზანი და ამაზე შეთანხმება ხდება, ეს ხდება აქციონერებში, ეს ხდება მენეჯმენტში, თუ ეს ერთი ადამიანის პრინციპით ესე ვთქვათ იხაზება, სწორედ ეს გადმოდის სტრატეგიულ გეგმაში. ანუ ჩვენ ნახეთ, რომ კარგ პრიორიტეტი უკვე გადადის სტრატეგიულ გეგმაში, ყველა დანარჩენი აქტივობა, რომელსაც ორგანიზაცია, ქვეყანა, რა ვიცი, სხვადასხვა ტიპის თუნდაც ადამიანი გეგმავს ამ კრიზისის მთელს პერიოდში, სწორედ ამ მიზნის მისაღწევად დაგეგმილი აქტივობები გახლავთ. ამ დროს შემოდის ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო კომპონენტი, ეს გახლავთ პასუხისმგებლობის აღება. პასუხისმგებლობის აღება მენეჯერის ან ანტიკრიზისული ან მართველის, ან როგორც დღეს ძალიან პოპულარულია და ეძახიან, კარგი კრიზის მენეჯერია ადამიანი, რომელიც მართავს ამა თუ იმ ორგანიზაციას ან სახელმწიფოს, რომ სწორედ მასზე გადის პრიორიტეტებ განსაზღვრული სტრატეგიის შესრულება. ანუ პასუხისმგებლობის აღება ნიშნავს, რომ ჩვენ ამ მიზნის მისაღწევად რაც გავწერეთ, რომ მაგალითად არ დავკარგოთ თანამშრომლები, არ გარდაგვეცვალოს ვთქვათ ბევრი ადამიანი და ასე შემდეგ, ან მოვაგვაროთ ეს კრიზისი, ან უბრალოდ არ გაკოტრდეს ორგანიზაცია, სწორედ მთავარი პრიორიტეტი და ძალიან დიდი წონა, ანუ ჩვენ ახლა მეოთხე კომპონენტზე სანამ გადავალთ, ყველაზე მთავარი წონა მოდის ერთ-ერთი პასუხისმგებლობის აღებაზე. რამდენად შეუძლია მენეჯერს ან მენეჯერთა გუნდს ან ესე ვთქვათ ადამიანების რაღაცა კონკრეტულ ერთობლიობას თავის თავზე აიღოს და ბოლომდე მიიყვანოს პრიორიტეტებს განსაზღვრული ანტიკრიზისული სტრატეგია. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი, მე ამ ოთხივე კომპონენტს მივანიჭებდი, ესე ვთქვათ, თანაბარ წონას კრიზისების მართვაში, ეს გახლავთ ეფექტური კომუნიკაცია. ანუ თუ კრიზისი მარტო ჩვენ გვეხება და ჩვენს თუნდაც სამკაციან ორგანიზაციაში, ან 5 მილიონ რიან ქვეყანაში ეხება 5 მილიონს, თავარი ამბავი აქ არის სწორი კომუნიკაცია ბჭყალებში დავარქვათ ამათ ბენეფიციარებთან. იმიტომ რომ თუ კრიზისულ სიტუაციაში საზოგადოების ინფორმაცია აქვს რეალობაზე არჯერ უფრო ნაკლები და ამაზე უკეთეს ფრაზას მე უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოვიფიქრებდი, ადამიანები, იგივე თანამშრომლები, იგივე მოქალაქეები
იწყებენ ტყუილ, ანუ არასწორი ინფორმაციების შეთხსვას, არასწორი ინფორმაციების გავრცელებას. ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც კი შეიძლება, ესე ვთქვათ, კრიზისების მართვის პროცესში, რაზეც შეიძლება გადაწყვეტილება მივიღოთ, ეს გახლავთ ეფექტური კომუნიკაცია საზოგადოებასთან. აქვე მინდა რომ მაგალითი პარალელი გავავლო, ვთქვათ, კოვიდის მართვასთან დაკავშირებულ, ესე ვთქვათ, საინფორმაციო კომუნიკაციასთან და ასევე რამოდენიმე ორგანიზაციის, ესე ვთქვათ, კომუნიკაციაზე, მოგიყვეთ, პატარა, ესე ვთქვათ, study case-ები და არ წავალ შორს, ანუ საქართველოს მაგალითები ძალიან გამოგვადგება ამ პროცესში. მაგალითად, როდესაც იწერებოდა ანტიკრიზისული გეგმა COVID-ის წინააღმდეგ, ჩვენ კომუნიკაციისას, ანუ ჩვენ მოქალაქეებმა ბუნდოვანი message box-ი მივიღეთ. მე ვამბობ, როდესაც COVID პანდემია დაიწყო. ანუ ჩვენ არ ვიყავით ერთიანები, ესე ვთქვათ, თუნდაც მარტო საქართველო არა, იმ სოფლიოს ჭრილში რომ შეხედოთ, ჩვენთვის არ იყო პრიორიტეტი მხოლოდ ადამიანის სიცოცხლე, იმიტომ რომ ჩვენ არ გვეგონა, არ გვქონდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ უბრალოდ COVID-ი კლავს, აი ეს პირდაპირი ხისტი, კაცრი, ესე ვთქვათ, message box-ი არ წამოვიდა, იგივე ხელისუფლებების მხრიდან, რომ მთავარი მიზანი ჩვენი არის ადამიანის სიცოცხლე და სწორედ ამ მიზნის მისაღწევად ჩვენ ვსახავთ სტრატეგიას, ჩვენ ვიღებთ პასუხისგებლობას, უნდა დაგვიჯეროთ, უნდა მოყვეთ და ეფექტური კომუნიკაცია ეწარმოებინა, ესე ვთქვათ, საზოგადოებასთან. ამის მაგივრად მოხდა სწორედ ის, რასაც ამბობს ბრაიან ირვინგი, რომ რეალობის აღქმიდან ამოვარდა მთელი მსოფლიო, ესე ვთქვათ, საკომუნიკაციო ველი და მხოლოდ რამოდენიმე ქვეყანამ გააკეთა, ესე ვთქვათ, აქცენტი იმაზე, რომ ეს არის ძალიან საშიში, ეს არის ძალიან მძიმე და ჩვენი პრიორიტეტი არის ადამიანების სიცოცხლე. შესაბამისად, აი ერთ წლის განმავლობაში იმდენად გაიფანტა მიზანი, თუ რა არის COVID-ის კრიზისთან ბრძოლის მთავარი მიზანი, რომ ჩვენ უკვე დავწულმანდით და ჩამოვედით იქამდე, რომ აი ეკონომიკური განვითარება, სამუშაო ადგილები, ვთქვათ, ჩვენი ტურიზმის მიმდინარეობა, მცირე და საშუალო კომპანიების წარმატება და უკვე იმდენად გაიფანტა მიზნები და იმდენად ყველას ჩვენ ჩვენი, ესე ვთქვათ, კრიზისის მთავარი შედეგის მოლოდინი გვაქვს და მიზნის, რომ ამ კომუნიკაციაში ვერ მივყვებით სოფლიო, ესე ვთქვათ, მართველებს და გგონია რომ ხშირად ვთქვათ ჩვენ ან უფრო სწორად აღვიქვავთ, ან უფრო სწორად, იმიტომ რომ ძალიან საინფორმაციო ველი ძალიან ფართოა და გვაქვს საშუალება იმის რომ გავეცნოთ ამ სიახლეებს ჩვენ თვითონაც. სწორედ აი ეს არის კლასიკური მაგალითი, რა შეიძლება უკეთესად გაკეთებულიყო, იმიტომ რომ რეალობა ჩვენ რაც არ უნდა ბევრი ვიმსჯელოთ და ბევრი ვისაუბროთ დღევანდელი გადასახედიდან, COVID-ის კრიზისის მთავარი მიზანი გახლავთ გადარჩენილი თითეული გადარჩენილი სიცოცხლე, ანუ COVID-ით არ გარდაცვლილი ადამიანი. სწორედ ამ მიზნის მისაღწევად შექმნილი სტრატეგია, რომელსაც მართავს პასუხისმგებლიანი ლიდერი და რომლის, ესე ვთქვათ, სტრატეგიაც გაწერილია და პრიორიტეტები განსაზღვრულია, მერე უნდა გადავიდეს ეფექტურ კომუნიკაციაში, რაც მოგცემდა იმის საშუალებას, რომ გვეთქვა, რომ COVID-ის კრიზისი ეფექტურად იმართა. აი ჩვენ ამ შემთხვევაში ვიტყოდით, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ერთიანები ვიქნებოდით იმ თვალსაზრისით, რომ კი, ჩვენი მიზანია, რომ არ მოგვიკვდეს მოქალაქე, არ მოგვიკვდეს ჩვენს გვერდით მყოფი ადამიანი და ძალიან ბევრი სამწუხარო რეალობაა, რომ ბევრი ადამიანი დავკარგეთ ამის გამო. მე ყველაფერს გაყვებოდი. ეს მაგალითი რატომ მოვიყვანე, რატომ არის ასეთი თვალსაჩინო, რომ ზუსტად იგივე რამ ხდება კომპანიაშიც. როდესაც კომპანიაში დგება პირობითად, აი მოკლედ გადავიდეთ ახლა ორგანიზაციული კრიზისის სახეებზე და აქ კიდე უფრო კარგად გავშლით, ორგანიზაციებს შეიძლება ქონდეთ უეცარი წარმოქმნილი და გლობალური ეკონომიკური ფჭალებში კრიზისი, თუმცა გლობალური არ მხოლოდ ეკონომიკური შეიძლება იყოს, არამედ ძალიან ბევრი ნიუანსი ახლა. ჩვენ თუ გადავხედავთ ჩვენი ბიზნეს საქმეა, ჩვენ ბიზნეს საქმიანობას, საქართველოში ოპერირება, ჩემი აზრით, გრძელვადიანი კრიზისია ზოგადად, იმიტომ რომ საქართველოში ოპერირებას აქვს
ყველაზე თანდები, ესე ვთქვათ, გლობალურ, ისე ვთქვათ, გლობალური ბჭყალებში კრიზისი, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ არასტაბილურ პოლიტიკურ გლობალურ არეაში ვართ მოხვედრილები და შესაბამისად ჩვენ ორგანიზაციებში ყოველთვის აი ეს ესე ვთქვათ, ნიშა ყოველთვის დაყვება, რომ ლოკაციურად გვერდზე ესე ვთქვათ, პოლიტიკური ველი არ არის სტაბილური და შესაბამისად ამ კრიზისებისთვის ჩვენი კომპანია ყოველთვის უნდა გქონდეს, გყავდეს მზად. მაგალითად, აქ გამოდგება ძალიან კარგად ღვინის კომპანიების მაგალითი, რომელიც მეპიადად ყოველთვის მაქვს ხოლმე ესე ვთქვათ, თავში, როდესაც რაღაც საქართველოს საინვესტიციო ან ბიზნეს ველსზე ვფიქრობ, რომ ძალიან რაღაც პერი ღვინის კომპანიები დღეს, ანუ ღვინის მწარმოებელი კომპანიები, რომლებიც ვთქვათ, ნებისმიერი კომპანია, რომელიც დამოკიდებულია პირობითად რუსეთის ბაზარზე და არა აქვს ვთქვათ დივერსიფიცირებული სხვაგან მიუხედავად ვთქვათ ასოცირების ან ასე შემდეგ ხელშეკრულებისა თავისი ბაზა არის ყოველთვის არის ამ გლობალური ეკონომიკური კრიზისის რისკის ქვეშ. ამიტომ ასეთი ტიპის კომპანიებმა ყოველთვის აი ესე როგორც კი ან იხსნებიან, ან ვითარდებიან, ან მერჯერი ხდება ერთ ესე ვთქვათ ფოლდერში ყოველთვის უნდა გქონდეთ, რაზეც ჩვენზე მოთვილაპარაკეთ, სტრატეგია, პას ყველა დეტალი გაწერილი იმ სიტუაციისთვის, რომ თუ მოხდა მაგალითად რუსეთის ბაზრის მორიგად ჩაკეტვა, რა გზას დაადგება ესე ვთქვათ ესა თუ ის კომპანია. შესაბამისად, საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ და არა მარტო საქართველოში, დღევანდელ რეალობაში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან კრიზისად ჩვენ გამოწევათ გვაქვს სწორედ პოლიტიკური და სამეზობლო, ესე ვთქვათ, კრიზისი, რომელიც უკვე კრიზისად კი აღარ აღიქმება ჩვენი გადასახედიდან, არამედ რეალობად, რომელსაც თითქოს დავიწყეთ, ესე ვთქვათ, მოვერგოთ და ამიტომ ჩემი რჩევაც და ჩემი ესე ვთქვათ კარგი კომპანიები, რომლებსაც გადარჩენა უნდა თან განვითარება, იქნება სწორედ ის, რომ აი ჩვენ ზემოთ რაზეც ვისაუბრეთ, როგორ უნდა იმართოს ესა თუ ის კრიზისი, აი ამ გლობალურ კრიზისი ყოველთვის ექნებათ ესე ვთქვათ ეს ნამუშევარი. რა შეიძლება ესე ვთქვათ წარმოქმნილ კრიზისს, ჯერ დავაბრუნდეთ უეცარ კრიზისს. Ну, უეცარი კრიზისი ორგანიზაციას შეიძლება მაგალითად სტიქიური უბედურებით, ოფისის ვთქვათ განადგურებით, აი მართლაც სტიქიურ და ფორს-მაჟორულ მოვლენებთან დაკავშირებული უეცარ კრიზისია, უეცარი კრიზისი, რომელსაც რამოდენიმე ეტაპით ესე ვთქვათ ირიდებ თავიდან, ან აზღვევ, ან ხანდახან რაღაცა მთელი რიგი კატასტროფული რისკების მართვის პოლიტიკა განსაზღვრული და თუ ვთქვათ განსაკუთრებით საწარმოსთან გვაქვს საქმე, ყოველთვის მომზადებული კარგი მენეჯერი და კარგი მართველი სწორედ ის გახლავთ, რომელიც აი უეცარი კრიზისების მართვას დასაწყისშივე, ანუ ყოველში გაწერილი აქვს და ესე ვთქვათ წინასწარიცის იმ ბიზნესისთვის, რომელშიც ოპერირებს, რა ტიპის უეცარი კრიზისი შეიძლება დადგეს და რა შეიძლება ესე ვთქვათ წარმოქმნილ კრიზისი არის შუალედში. ამ ეს არის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო პროცესი, მაგალითად, უბრალოდ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გოლი, ესე ვთქვათ, დეპარტამენტი უბრალოდ ადგა და მოიცეთ გადავიდა კონკურენტთან, ანუ ადამიანური ესე ვთქვათ კაპიტალის კრიზისის თვალსაზრისით თუ შევხედათ ამას. და ამ დროს რა ხდება? ანუ ორგანიზაცია, რომელიც ან აწარმოებდა პროდუქტს, ან ის პროდუქტი ესე ვთქვათ რაღაცა გაურკვეველი ვეღარ აწარმოებს იმის გამო, რომ ვთქვათ ეს ადამიანები ან შიდა წარმოქმნილი კრიზისიდან გამომდინარე პროცესების გამო უბრალოდ ფიზიკურად შეუძლებელი გახდა ამ ორგანიზაციისთვის. ამ დროს რა ხდება? ამ დროს ხდება ზუსტად კრიზის მენეჯმენტი. ამ დროს ხდება ესე ვთქვათ უეცარი კრიზისის დროს გვჭირდება სტრატეგიული, რომელიც ჩვენ აღვნიშნეთ, სტრატეგიული გეგმა და რომ ვიღებთ და ვამბობთ რა ეს ხო, ამისთვის ჩვენ მომზადებულები ვიყავით, ამისთვის ჩვენ ვიცოდით რა უნდა გვექნას. წარმოქმნილ კრიზისს კი ჭირდება ეფექტური მენეჯმენტური გადაწყვეტილებები. როგორ ჩავანაცვლო, როგორ შევცვალო, როგორ გავაქრო, ესეც გადაწყვეტილება. ხურავ მაგალითად ამ დეპარტამენტს, ხურავ ამ პროდუქტის ხას და ესეც არის ერთ-ერთი პასუხისგებლიანი გადაწყვეტილება, რომელსაც იღებს კარგი კრიზის მენეჯერი და აი ფინალი სადამდე მივალთ აი ამ თეორიების და პრაქტიკების ურთიერთ
balansit, ეს გამოჩდება. Და ასევე უბრალოდ ძალიან ისეთი სენსიტიური რუკა მაინც მინდა რომ შეგახედოთ, რომ ნახოთ, დღეს მსოფლიო სად იმყოფება და ამ რუკას მინდა შეხედოთ. დღეს მსოფლიო იმყოფება გლობალურ კრიზისში. უბრალოდ დავამაკებდი რომ არა მხოლოდ გლობალურ ეკონომიკურ კრიზისში, არამედ გლობალურ ადამიანურ და ეკონომიკურ კრიზისში, ანუ თავარი აი ამ პანდემიის ეს ციფრები, როდესაც თქვა 4.8%-იანი ვარდნა ეკონომიკის და ასე შემდეგ, ეს კი არ არის, რომ თქვა ვიღაცის პროდუქტი არ გაიყიდება, ან ვიღაცა უფრო მეტ სადღაც ვიღაც უფრო მეტი ტურისტი არჩავა. Არამედ ეს ყველაფერი გამოწეულია სწორედ იმის გამო, რომ ადამიანური კაპიტალი, ადამიანები უბრალოდ ადამიანებს კარგავთ და სწორედ ამ ადამიანების დანაკარგის ხარჯზე იქმნება ზუსტად ეკონომიკური კრიზისი და ყველა სხვა უეცარი წარმოქმნილი თუ ასე შემდეგ, აი ყველა სხვა კრიზისი არის დაკავშირებული სწორედ ამ ადამიანური, ესე ვთქვათ, დანაკარგის კრიზისთან და ალბათ ერთ-ერთი მთავარი მიზანი დღეს მთელი მსოფლიოში სწორედ გახლავთ აი ამ ესე ვთქვათ ადამიანების გადარჩენა და არა სხვა რამე, იმიტომ რომ თუ გადავარჩინეთ კაცობრიობის ის ნაწილი, რომელიც აი ესეთი სტრაფი კოვიდიდან გამომდინარე უბრალოდ გვეკარგება, მაშინ ამოიქოქება ეკონომიკაც, განვითარდება ტურიზმიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ აი ეს კომუნიკაცია, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფაქტორი კრიზისების მართვისას, სამწუხაროდ ორაზროვანია და ესე როგორც ვთქვათ, ახლა მე შეიძლება ვსაუბრობ, შეიძლება ბევრს არ გქონდეს, თქვათ, ესე აღქმული და შეიძლება ვიღაცამ შემედაოს კიდევაც, რომ არა, აი, როდესაც ცოცხალი ხარ, მე გინდა ეკონომიკური განვითარება, ტურიზმის და ასე შემდეგ, მაგრამ არა, ანუ ამ კრიზისის, COVID კრიზისის მთავარი, ესე თქვათ, გამოწვევა დღეს არის ადამიანის სიცოცხლე. რა შეიძლება კრიზისის ერთ-ერთი კიდე ყველაზე მნიშვნელოვან კომპონენტს, კრიზისის დიაგნოსტიკას, ესე ვთქვათ, ამაზე საკმაოდ სადაო, ბევრი შეგვიძლია ვიდეო და ბევრი შეგვიძლია ვიმსჯელოთ და ახაც ესე ვთქვათ თეორიები და პრაქტიკები ერთმანეთს შევაჯიბროთ, ანუ აუცილებელია იდენტიფიცირება, როგორც წეღან ვისაუბრეთ, ანუ სად გვაქვს კრიზისი. ვთქვათ, შეიძლება კრიზისი გვეხებოდეს გლობალური, მაგრამ ჩვენი კომპანიის სპეციფიკიდან გამომდინარე, უბრალოდ არ შეგვეხოს ეს კრიზისი. ანუ რაც გულისხმობ, მაგალითად, ძალიან კარგი მაგალითი შეიძლება გამოდგეს ალკოჰოლური კომპანიების მწარმოებლებმა, როდესაც დააディაგნოსტირეს, რომ მაგალითად ხელის ანტი, ასე ვთქვათ, სადენსინფექციო ხსნარი, იმის კრიზისი, რომ აღარ იყიდებოდა სხვადასხვა წარმოების პროდუქცია, როდესაც იდენტიფიცირება გაუკეთეს ამას, მერე ნახავთ, როგორ გადაერთნენ ისინი, ძალიან ბევრი კომპანიის მაგალითზე შეგვიძლია ვთქვათ, სწორედ ანტი, ასე ვთქვათ, სკეპტიკური, სეპტიკური, ხო, თუ არ ვწდები ხსნარის წარმოებაში და როგორ გამოიყენეს ეს კრიზისი, ესე ვთქვათ, საკუთარ შესაძლებლობად. Ну, აღარ საუბრობთ фармацевტულ და ესე ვთქვათ, სამედიცინო ქსელებზე, რომლებიც, ну, გარდა იმისა, რომ ომში იყვნენ ჩართულები, ასევე სწორედ ეს კრიზისები, კრიზისი ძალიან ბევრ შესაძლებლობად გადააქციეს. Ну, ზოგადად ჩვენ ახლა საქართველოში ოპერირებული კომპანიებს უფრო დიდი გამოცდილება გვაქვს დამერწმუნეთ, ვთქვათ, აი ამ კრიზისების შესაძლებლობად გადაქცევად, იმიტომ რომ ძალიან სტაბილურ და დაალაგებულ, ესე ვთქვათ, ჭყალებში, ქვეყნებში აი თქვათ ის რისკები, რომლითაც შენ შეგელია წარმატებული გახადო კომპანია, უფრო ნელად მიმდინარეობს და ჩვენ საქართველოში თქვათ გვაქვს იმის საშუალება, რომ თქვათ თუ მაგალითად ვერ ვყიდი რაღაც პროდუქტს აი ეს კრიზისიდან გამომდინარე, ან უბრალოდ აღარ შევქმნა უფრო მძაფრი კრიზისი, ან უფრო სწრაფად ვიოპერირო და როდესაც საუბრობენ კრიზისი როგორც შესაძლებლობა, ალბათ სწორედ აი ეს მაგალითი გამოდგება, რაზეც მე ეხა ვისაუბრე, რამდენად სწრაფად შეგვიძლია ჩვენ თქვათ, რომ დავადიაგნოსტიროთ კრიზისი და თქვათ, რომ არა, ამ საქმიდან არაფერი არ გამოვა უბრალოდ, იმიტომ რომ რაც არ უნდა ჩავდოთ, რაც არ უნდა განვავითაროთ, რაც არ უნდა მენეჯმენტი მოვახმაროთ,
ეს იყო აწყობილი პირობითად რაღაც, აი გიდების სკოლა პირობითად, ან ერთი წელი და დახურვაც როგორც წესი და თქმა იმის რომ არა ამ ეტაპზე მე წყვეტ ოპერირებას ამ სიტუაციაში, მაგრამ შემდეგ მე გახსნი, ესეც არის ერთ-ერთი კრიზისების მართვის უნარი და ესეც არის კრიზისის როგორც ბჭყალებში შესაძლებლობად გამოყენებათ, არა, მაგრამ უბრალოდ უფრო რეალობად, ესე ვთქვათ, რეალურად შეიძლება რომ აღვიქვათ. ეხლა მე ძალიან შორს ვარ იმას რისგან, რომ კრიზის რაიმე დადებითი მორალურად შეიძლება მოყვეს, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი სტრესთან დაკავშირებული პროცესია, საკმაოდ ადამიანურად, რაც არ უნდა ძლიერი მენეჯერი იყოს, ძალიან გიჭირს ამ ყველაფერთან ესე ვთქვათ მაინც გამკლავება. Ну, არის ხალხი, რომელიც ესე ვთქვათ ამ ყველაფერში რაღაც ძალიან დიდ ციამონებას ღებულობს და პირიქით ამით არის ესე ვთქვათ კმაყოფილი, მაგრამ საბოლოო ჯამში ნებისმიერი კრიზისი ხშირად ხდება ამა თუ იმ ძალიან დიდი და კარგი ორგანიზაციების ესე ვთქვათ საფრთხედ გადაიქცევა როგორც წესი. თუმცა თუ მაინც მსჯელობთ და საუბრობთ იმაზე, რომ რაიმე დადებითი შეიძლება ამა თუ იმ კრიზისს ჰქონდეს ორგანიზაციულ დონეზე და მე შევეცდები ჩემი ხედვა გაგიზიაროთ სახელმწიფოებრივ დონეზე, ეს რა თქმა უნდა შეიძლება იყოს ხარჯების კონტროლი, შეიძლება გამოიხატოს შემდეგ კომპონენტებში. ეს გახლავთ ხარჯების კონტროლი, ჩვენ შეიძლება უბრალოდ ერთ დღესაც აღმოვაჩინოთ, რომ იმაში რაშიც ფულს ხარჯავდით აი კრიზისის და გამო, მაგალითად ძალიან კარგი თქვია ისე ონლაინ მუშაობაზე და ეგერ ჩვენ რო შეხედავთ და ონლაინ ვესაუბრებით ერთმანეთს გადასვლის შემდეგ, კომპანიების ალბათ 80%-მა თუ ეს არ არის აი საცალო გაყიდვების ქსელები, აღმოაჩინეს რომ უბრალოდ ძალიან ბევრ ფულს ხარჯავდნენ საოფისე ფართებში. ჩვენ არ ვისაუბრებთ ახლა იმ კრიზისზე, რომელიც ამ საოფისე ფართების გამქირავებლებს ან გამყიდველებს შეექმნათ. ანუ ჩვენ შევხედოთ ახლა ვთქვათ ისეთ ორგანიზაციებში, რომლებშიც უბრალოდ აი პოზიტიურ მხარეს შეიძლება ეს აღვიქვათ, რომ ხარჯები გააკონტროლეს, ხარჯები დაზოგეს საკმაოდ, ესე ვთქვათ, რასაც აქამდე ისდიდნენ, ისინი უბრალოდ მეც აღარ ხარჯავენ და ეს შეიძლება ერთ-ერთ პოზიტიურ ამბად, თქვა დამფუძნებლებისთვის, კარგი კომპანიისთვის აღვიქვათ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ როგორც წესი ყველა კრიზისის დროს პირველი რასაც ორგანიზაცია აკეთებს, იღებს ორგანიზაციულ სტრუქტურას და ესე ვთქვათ, მიყვება, ანუ ვინ ჭირდება თანამშრომელი, ვინ არ ჭირდება. რა უცნაური რამ მოხდა ეს, მინდა რომ უბრალოდ სტატისტიკურად მოგიყვეთ, მსოფლიოში ესე იგი განთავისუფლებული თანამშრომლების დაახლოებით 55% მოდიოდა მაღალანაზღაურებად კადრებზე. ანუ კომპანიებმა შეამცირეს არადაბალანაზღაურებადი კადრები, არამედ პირდაპირ დაიწყეს დირექტორების, დირექტორის მოადგილეების შემცირება, რითიც კოლოსალური ძალიან დიდი მოცულობის თანხები დაიზოგა და ალბათ ეს კვლევები შემდეგ გამოქვეყნდება და თქვენც ნახავთ, რომ ორგანიზაცია პირველ რიგში იღებს სტრუქტურას, რომელთაც ამბობს, რომ ესა თუ ის კადრი უბრალოდ მას აღარ ჭირდება, ან უბრალოდ მისი ეს ფუნქცია აღარ ჩანს ამ კრიზისში, მაგალითად თუ დაიწვა დანადგარი, რომელიც რაღაც პროდუქტს აწარმოებდა და ამის გამო უეცარი კრიზისი შეექმნა ორგანიზაციას, რა თქმა უნდა ის ხალხი, ვინც ამ დანადგარის განვითარებაზე მუშაობდა, ბუნებრივია რომ ორგანიზაციისთვის საჭირო აღარ არის. რა თქმა უნდა, ამ დროს ყველაზე მეტად იკვეთება არაეფექტური კადრები, ანუ ამ დროს ყველაზე კარგად ხედავ კრიზისში კომპანია ყველაზე კარგად ხედავს, ვინ იმუშავა კარგად, ვინ იყო კომპანიის ერთგული, ვინ განიცადა, ვინ აიღო პასუხისგებლობა, ვინ თქვათ არის მოქმედა პირადი ინტერესით და გამომდინარე და ამ დროს სარკესავით ეს თქვათ ერთი ხელისგულზე ჩანს რეალურად ორგანიზაციისთვის ერთგული და არაერთგული კადრები. და რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია, სწორედ კრიზისების დროს კომპანიები, კარგი კომპანიები განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევენ ვის მომხმარებლებს. სწორედ იმის გამო, რომ კრიზისი გვაძლევს იმის, ეს ვთქვათ, რისკის აღქმას, რომ შეიძლება ეს მომხმარებლები ჩვენ არ გაგვეზარდოს, ანუ დავრჩეთ იმ მომხმარებლების, ესე ვთქვათ, ჭრილში და ამიტომ ვინც გყავს, იმათ უნდა მივხედოთ, იმათ უნდა მოუაროთ, იმათ უნდა თან გადავყვეთ და მაქსიმალურად იწება რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს
კრიზისების დროს მომხმარებელთა, ესე ვთქვათ, ინტერესებზე უფრო მეტი აქცენტი კეთდება. Ანუ ჩვენ რომ შევაჭამოთ ეს, ესე ვთქვათ, დადებითი, ესე ვთქვათ, ეფექტები, ძირითადად ამ დროს ჩვენ, ესე ვთქვათ, გვაქვს სახეზე რა, რომ კომპანია პირველ რიგში იღებს თავის ფუნქციებს გადახედავს, ანუ ისევ იგივე პროდუქტს აწარმოებს, ისევ მისი მიზანია გაყიდვების ზრდა, ისევ მისი მიზანია, ვთქვათ, ახალი თანამშრომლების აყვანა, ან რაღაცა CSR-ი, საცოციალური პასუხისმგებლობაში ჩართვა, თუ ამ ყველაფერს კვეცავს და ვთქვათ, ამ პროცესში გადახედავს მარკეტინგს, გადახედავს ვთქვათ, კომპანიის ეფექტიანობას, გადახედავს ვთქვათ, მენეჯმენტის ხარვეზებს და ქმნის სწორედ შეიძლება ხანდახან ისეთ ორგანიზაციას, რომელიც კრიზისი რო არ დადგომოდათ, ესე ვთქვათ, შეიძლება ვერც მიმხვდარ იყვნენ, რომ შეიძლებოდა ამ, ესე ვთქვათ, კომპანიიდან ასეთი საინტერესო კომპანია გამოიწერცათ. ამიტომ ეხა სახელებით რომ გითხრათ, ნამდვილად ჯერჯერობით აი ესეთი study case-ები, რასაც ეძახიან კომპანიებს, ჯერ არ გამოუქვეყნებიათ, თუმცა ფინანსური მონაცემები, რასაც ჩვენ უყურებთ, როგორც საქართველოს, ასევე სოფლიოს ბაზარზე, ყველაზე დიდი, ესე ვთქვათ, გადაიარაღება და გადამენეჯმენტება რა მოხდა, ხო? აი ბოლო ერთ წლის განმავლობაში მოხდა ის, რომ ადამიანებმა იმ ადამიანებმა, რომელსაც საერთოდ არ ჰქონდათ შეხება ონლაინ ან კომპიუტერის მეშვეობით სამუშაოები არ ჰქონდათ ნაწარმოები ბჭყალებში, დაიწყეს ონლაინ მუშაობა. ანუ კომპანიებმა პირველი რაც გააკეთეს და ეს არის დაახლოებით 80%-იანი მაჩვენებელი, ონლაინ მუშაობაზე გადართული საკადრო, სოფლიო საკადრო რესურსები მივიღეთ და ასევე მივიღეთ ის, რომ დღეს მანძილი შემცირდა. ანუ ნებისმიერი კომპანიისთვის, ნებისმიერ ქვეყანაში არსებული კომპანიისთვის მანძილი აღარ არსებობს. მოდით ესე შევხედოთ. აი ყველაზე დადებითი მომენტი, რაც COVID პანდემიამ მოიტანა, ეს გახლავთ სწავლის, ბიზნესის ოპერირების, კომპანიის, ესე ვთქვათ, საქმიანი ურთიერთობების და შეხვედრების მანძილის გაქრობა. ანუ სოფლიოში ჩვენ შეგვიძლია თამათ ვთქვათ, რომ COVID პანდემია მანძილები უბრალოდ გააქრო. ანუ აღარ არსებობს, ესე ვთქვათ, პრობლემა ის, რომ აი რაღაც შეხვედრაზე ჩავდივარ, ან რაღაც ვიზიტზე მივდივარ და ასე შემდეგ. ნებისმიერი მანძილიდან, ნებისმიერ ენაზე, ნებისმიერ კომპანიაში დღეს ჩვენ შეგვიძლია ჩავნიშნოთ კოლი, ჩავატაროთ ონლაინ კონფერენცია და ეს არის უდაოდ არამხოლოდ თითოეული ორგანიზაციის ბენეფიტი, არამედ ეს არის სწორედ COVID-ის პანდემიის პოზიტიური მხარე. ხოლო რაც შეეხება სახელმწიფოებრივების დონეზე თუ გადავხედავთ, მე შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან დიდი ხარჯები დაიზოგება ნებისმიერი ქვეყნის სახელმწიფო, ესე ვთქვათ, მართვაში, თუ ისინი აი ონლაინ ვიზიტებს სხვადასხვა ფორმატში წარდგინებას, ანუ გადასახადების გადამხდელების თანხები დაიზოგება და ეს არის დღეს სავარაუდოდ მე ჩემი გადასახედიდან ყველაზე პოზიტიური შედეგი, რაც შეიძლება მოყოლოდა ამ კატასტროფულ, ესე ვთქვათ, პანდემიას, გახლავთ, ესე ვთქვათ, მანძილის შეკვეცა. რაც კრიზისთან დაკავშირებით, რაც ესე ვთქვათ, აუცილებლად უნდა, რადგან აუცილებლად უნდა გავაკეთოთ აქცენტი, ეს გახლავთ მარკეტინგის მნიშვნელობა და რატომ მინდა რომ ამაზე უბრალოდ ყურადღება გავამახვილო. ანუ საქართველოში და არა მარტო საქართველოში, ანუ ბევრ ორგანიზაციაში, როდესაც ესე ვთქვათ, კრიზისი იწყება, სხვადასხვა ტიპის, ჩვენ უკვე გავიარეთ და ვიცით რა რამდენი ტიპის კრიზისი შეიძლება ორგანიზაციას ჰქონდეს. პირველი აბა რას აკეთებს ორგანიზაცია? ანუ სად კვეცავს თანხას? აბა თუ მე მგონი ძალიან მარტივია, ძალიან რთულია ზოგადად ესე რომ თქვენგან არ მოდის ესე ვთქვათ ონლაინ ფიდბექი, მაგრამ პირველი ეს აკეთებს ორგანიზაცია და შეიძლება ეს საერთოდაც არ არის სწორი. აი მარკეტინგის ბიუჯეტი რაც ჰქონდათ დაგეგმილი, ამბობენ რომ უნდა შევამციროთ, ანუ ჩვენ ახლა ვერაფერს ვეღარ შევქმნით, ახალ პროდუქტს ვეღარ ვაწარმოებთ, ვერ გავიტანთ, თქვათ, კომუნიკაციაში ვერ ჩაუშვებთ და ასე შემდეგ. არადა სწორედ, თქვათ, კრიზისის ერთ-ერთ პოზიტიურ მხარეს შეიძლება სწორედ ის გადავაქციოთ, კარგი კრიზისული მართვის პირობებში, რომ სწორედ ახალი და ტრანსფორმირებული პროდუქტების, ესე ვთქვათ, გამოშვება შეიძლება იყოს იმ მომენტში და იმ დროს ამ თქვენი ან ჩვენი ან ჩემი
organizației, să zic, gadarcena, an șemdgomi, să zic, garnitareva. Amitom tu, să zic, odnomainț, șeilevaro, gambotileva, svendot, au sanam nebismeri organizația, tauis marketing is budget, să zic, an șecoit saus, an itruis robot, am crezis istroșcuena, am istor resursi de sașole bargo, alot coeleze, sorry, iknebaro, tau brundet im ce împirul strategias, da, am strategias și stăret efecturi comunicației stuis, gamoviqenot, eșe să trebloba, da, pirikit, anu, scoateșor istalian s-a interesat pacti mohta, rodisat COVID-i daitsko, magadros, titeuri, organizații, ca federații Evrebis, Sahelit, ce mi-a ghit, ca să facă organizații Sahelit, titeuri, organizații, ca da samah sau rebeli, romelit, amatui marketingul activ, bas, ahorțele, da, da, ca să interesa Casey mi-a ghit, ca să vizit, da, cargatrom, Sahat, o să ciucrebi, autis, soplioși, da, sa cartoloși, examne, da, da, amaze, mi s-a luat se bine, da, nu s-a cum atis, s-a interesat, am zadisie, companii, ististe, autis, ale neactualuri, activuri, am zadisie. Როდესაც კრიზისი იწყება, თითქოს ყველგან, ანუ 80% კომპანიებში, და როდესაც დაიწყო ეს COVID კრიზისი, შეიკვეცა ეს ხარჯები, ანუ საჩუქრები პირველი იკვეცება, ხო? ანუ საჩუქრები ვამბობთ რომ არ არის ახლა ამის დრო. Da, is companiei, albat că mukwe de baiha, me rafhoda s-a scarobis, bihane pome, anu, bușe se bami se soplio, bazar se cucure, anu, is companiei, biromle mat, es tradiția arșețoales, da, is companiei, biromle mat, ahalice, li miulu, ce stau, is mukmare blebs, da, este cu at. Dat ove se tradiția, da, nu, și și scan, holot, și mă sau le bisa cu tare, dividende, văd chiar gadanățile, sau metmom, care vreau să gășeles, gamou, linde, gamou, statistica, rom, mati, care de obicei de vă promitat gaizar, da, am uitat. Individualuri acțeva, martuisas, olamicit, arasevaus recepti, krizisebis story martuis, recepti ari albat uprometat gamotstileba, practiculi unarčuevebi, da ubralot storat, gadanatilebuli pasufiskebloba, gunze, romelisac, esatuis, esatuat organizacija martas. Čuen gaust ari, esatuat, cota anu vista obret ucoa imaze vrom adamienuris capitalist agroveba, zaliam nișnolovania, să tkvat, krizisebis martvisas, vista obret organizaciuli strukturis adaptirebaze, da, vista obret biznes modelis gadahedvaze. Tumca, biznes modelis gadahedvaz, mi da, aseve kide verti ramodenime daurto, rodisat, čo sa obrobi, taj tkvat, antiseptike, bismic armoebil kompaniebze, tkvat nahet, ra ucep adaptirda მსოფლიო მაგალითად ვთქვათ აი ფეშენ ბიზნესი ესე რომ ეძახიან და დაიწყეს პირბადეების წარმოება ხო ანუ იმ მომენტში და იმ დროს რაც იყიდება იმ მომენტში და იმ დროს კრიზისის გადალახვის მერე რაც ჭირდება მომხმარებელს ყოველთვის უნდა ვეცადოთ რომ ვიყოთ პირველები თუ არა შეხოში უნდა მივყვეთ ამ ფეხის ხმას და შეთავაზება გავაკეთოთ ანუ შეიძლება ხა ვიღაცა მითხეს რომ იცით რა მე ვაწარმოებ მაგალითად ტურისტულ პროდუქტს ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ვერ გადა საწარმო გადაიარღებას ვერ განვახორციელებ იმისთვის რომ ამ კრიზისს მოვერგო ამ დროს შეიძლება სწორი მენეჯერის და სწორი მენეჯმენტის გადაწყვეტილებით დაიძინოს ესე თქვა ორგანიზაციამ და პირიქით ანუ ხარჯების გაგზელება სულაც არ იყოს აუცილებელი და საჭირო. ამიტომ სწორედ აი ამ სენსიტივების ბიზნესის ფლობის ბაზრის ცოდნის და ესე თქვა ხანდახან როგორც ეძახდიან აი რაღაცა რეფლექსების დონეზე წყვეტს ესე თუ ის კომპანიის მენეჯერი რა მოდელით და რა გადაწყვეტილებით ესე თქვა უნდა იაროს ამათუ საკუთარი ბიზნესის გადასარჩენად უხეშად რო ვთქვა. ხო, ანუ მაინც რო შევასწავლოთ, შევჯერდეთ რა, რა არის წარმატებული კრიზისების მართვა? ან კრიზის მენეჯერის წარმატებული კრიზის მენეჯერის ესე ვთქვა, მთავარი თვისებები, ხო? ან საჭირო უნარები, მოდი ესე შევხედოთ. Aktiuri unde iho, savara udot, unde plobdes krizis globalurs, uecars, este cu atât efectul strap, im krizis romelic organizația tavs daeca,
კარგად უნდა ფლობდეს, ანუ ინფორმაცია უნდა ქონდეს, ანუ თითო ინფორმაცია თუ არ აქვს იმ კრიზისზე და ამ კრიზისის საბოლოო შედეგზე, პრაქტიკულად ვერანაირ შედეგზე ვერ გავა. Unda იყოს თუ არა შემოქმედებითი, unda იყოს შემოქმედებითი, იმიტომ რომ ისეთი ლავირების და მანევრების გაკეთება მოუწევს კრიზის მენეჯერს ამ ესე ვთქვათ გადაწყვეტების მიღების პროცესში. შეიძლება მთელი გუნდი არ ეთანხმებოდეს, შეიძლება მთელი ქვეყანა არ ეთანხმებოდეს, მაგრამ აი მაგალითად საოცარი кейსია, როგორ შეძლო ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ფაიზერის ვაქცინის მოპოვება თავისი ქვეყნისთვის, ხო და ამაზე ფაიზერის ხელმძღვანელი ლაპარაკობს საათობით და მე მგონი თვითონაც გაოგნებულია დღეში 50 ჯერ მირეკავდა, ანუ აქ სხვა მომენტები ოპერირებს რეალურად, რომ ის დარწმუნებული იყო თავის მოქალაქეებში და ზუსტად იცოდა, რომ ამ ვაქცინის შემოტანის შემთხვევაში მოსახლეობის 80% აიცრებოდა და ამიტომაც რისკავდა, ამიტომაც რეკავდა, ამიტომაც ითხოვდა. თუმცა ჩემთვისაც კი მოულოდნელი იყო, რომ ადამიანი დღეში 50 ჯერ ურეკავდა ფაიზერის, ესე ვთქვათ, ხელმძღვანელს და თხოვდა თავისი მოსახლეობისთვის და თავაზობდა, ნახეთ, გადაერთია რომ ითხოვდა და თხოვდა და თქვა თამაში თანხასაც იხდიდა, მაგრამ ასევე თავაზობდა თავისი 5 მილიონი მოქალაქის სახელით, ესე ვთქვა, თავის მოქალაქეებს, მოქალაქეების კვლევას და ესე ვთქვა, ეს იყო ძალიან საინტერესო პროცესი და სწორედ ამან საბოლოოში იმან რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ ფაიზერის ხელმძღვანელობას დაარწმუნა ამ კვლევის სიდიადე, მაგრამ გამორიცხული იქნებოდა, რომ აი ეს დაჟინებული შემოქმედებითი ესე ვთქვა ადამიანი დაეტოვებინა უყურადღებოდ და ამასაც ამბობს, რომ ბოლოს არ მოაღამის 3 საათზე, რომელმაც შემაწუხაო, სწორედ ამან გადამაწყვეტინაო, ისეთი კითხვებით მირეკავდა, რომ სწორედ უკვე ვთქვიო, რომ რაც არ უნდა მოხდეს, უნდა პირველი მივაწოდოთო ისრაელსო. Ну, რისკების განსაზღვრაო, ეხა ეს კრიზის მენეჯერის ერთ-ერთი მთავარი საჭირო უნარია, ამაზე მე მგონი ჩვენ ვისაუბრეთ და ყველანი ესე ვთქვათ, დამეთანხმებით, ანუ ამას არც უნდა ესე ვთქვათ, ბევრი სჯაბა ასირო, თუ რისკი არ ვიცით და რა არის ჩვენი კრიზისი, მე მგონი მინახავს მენეჯერები, რომლებიც ამბობენ, რომ არა, ჩვენ კრიზისი არ შეგვეხო და ამ დროს ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი თვით მოტყუება, რაც კი შეიძლება ორგანიზაციის მართოს, ან ქვეყნის მართოს, ან რა ვიცი, მუნიციპალიტეტის მართოს დაემართოს, იმიტომ რომ შეუძლებელია მაგალითად გლობალური კრიზისი არ შეგეხოს. ასე თუ ისე, ერთი თანამშრომელი მაინც ხომ ყავდა პირობითად კოვიდით ინფიცირებული და ეს ორკვირიანი სამუშაო ციკლის ამოვარდნის ესე ვთქვათ პროცესია. შესაბამისად, რისკების განსაზღვრა და იმის აღიარება, რომ ეს კრიზისი ჩვენ გვჭირს და ამ კრიზისზე კომუნიკაცია შესაბამის ბენეფიციარებთან არის კრიზისების მართვის, გადაწყვეტის და ამ კრიზისიდან გამოსვლის ყველაზე ეფექტიანი საშუალება. როდესაც ჩვენ ამბობთ სიმართლეს, როდესაც ჩვენ ამბობთ, რომ იცით რა ხახნო, ჩვენთან მაგალითად ომია, ან ჩვენთან მაგალითად კოვიდი კლავს ყოველდღიურად, მთელი ორგანიზაცია და მთელი მოქალაქეები სწორედ მაგისთვის არიან, ესე ვთქვათ, ოპერსი მართლე არის კრიზისის მართვის ერთ-ერთი ყველაზე, ესე ვთქვათ, საინტერესო კომპონენტი და აუცილებელი კომპონენტი. შესაბამისად, ჩვენ დღეს უნდა ვივარაუდოთ, რომ ჩვენ ვართ ისე ღია კრიზისში, მოქმედ კრიზისში, თუმცა ჩვენ ამ კრიზისს მივეჩვიეთ. ანუ ეს ალბათ ერთ-ერთი კიდე ყველაზე რთული პროცესია, როდესაც კრიზისიდან გამოსვლას არ ცდილობ, ანუ კრიზისიდან გამოსვლას კი ცდილობ, ან რაღაცა სხვადასხვა რესურსებით, მაგრამ მიჩვეული ხარ ამ კრიზისს. ალბათ ეს არის ერთ-ერთი ძალიან უნიკალური თვისება, რომელიც ქართველებს გვაქვს, იმიტომ რომ ალბათ ბოლო 30 წლის განმავლობაში ჩვენ ძალიან ესე ვთქვათ, მივეჩვიეთ კრიზისებთან ერთად თანაცხოვრებას. თუმცა დღევანდელი გლობალიზაცია და სწორედ ამ მანძილების შეკვეთაცა, რაც მოგცა კოვიდმა, ძალიან დიდი იმედს მიტოვებს, რომ შევძლებთ და თითეული, ანუ ჩვენს კრიზისს მოვაწესრიგებთ. თუ ჩვენ კრიზისებს ვაწესრიგებთ ჩვენს არეალში, ეს არის ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა, რომ ცოტა დიდ მასშტაბში კრიზისები რეგულირდება და შემდეგ უკვე ქვეყნების და ესე ვთქვათ, სოფლიოს დონეზე ეს კრიზისი დარეგულირდება. გისურვებთ
პირველ რიგში თუ კრიზისში ვართ, უნდა ვაღიაროთ, გისურვებთ სწორი იდენტიფიცირებას კრიზისისა, შეიძლება ვიღაცისთვის, ჩემთვის მაგალითად შეიძლება ჩემი ორგანიზაციისთვის კრიზისი იყოს სამუშაო ხელის არარსებობა, იმიტომ რომ მე სამედიცინო სფეროში მოღვაწეობ და აქ თითოეული ექთანის და ექთნის ან ექიმის ვთქვათ, არარსებობა ჩემთვის კიდევ ერთი დაკარგული სიცოცხლე შეიძლება გახდეს, ვიღაცისთვის შეიძლება ეს იყოს ტურისტების დაკადების აღმოდინება და აქედან გამომდინარე ფინანსური კრიზისი და აქედან გამომდინარე ესე ვთქვათ თანამშრომლებისთვის ხელფასის არ გადახდა. თუმცა ყოველთვის უნდა გვახსოვდეს თავარი ამბავი, ანუ თავარი მიზანი, თავარი პრობლემა რა შეიძლება კრიზისმა მოიყუტანოს. როდესაც ჩვენ ვიცით თავარი, იდენტიფიცირებული გვაქვს ყველაზე დიდი საშიშროება, რაც შეიძლება ამ კრიზისის გამო დადგეს, დამერწმუნეთ, მე ყველანაირი სტრატეგია, ყველანაირი სამოქმედო არეალი და ყველა ეტაპი არის უფრო მარტივად მიღწევადრი. თუ ჩვენ ბჭყალებში მივედმოვედებით და გგონია რომ მაგალითად დღეს ტურისტული ნაკადების არ შემოშვება უფრო დიდი კრიზისია ვიდრე ერთი გადაურჩენელი სიცოცხლე, აი აქ ავწდებით ესე ვთქვათ პრობლემის მოგვარებაში. დავიწყებთ ტურისტების შემოშვებას ბჭყალებში და მთავარი ამბავი რომ ჩვენი ბებიები, ბაბუები ან ჩვენი მეგობრები უბრალოდ დაიძინონ და აღარ გაიღვიძონ, დაგვრჩება ესე ვთქვათ მოუგვარებელ კრიზისად. რა შეიძლება ზოგადად კიდევ ერთ მთავარ უნარს, რომელიც ძალიან ჭირდება კრიზისების მართვას ან ორგანიზაციას, ეს გახლავთ ოპტიმიზმი, ეს გახლავთ мотиваცია და ეს გახლავთ სურვილი, რომ მე ამისგან აუცილებლად შევძლებ და გავაკეთებ უკეთეს ვიდრე, ანუ ჩვენ გადავრჩებით, აი ეს მესიჯი უნდა იყოს ალბათ კრიზის მენეჯერის ერთ-ერთი თავს მუდმივად უნდა მას ახსოვდეს. გისურვებთ წარმატებულ ესე ვთქვათ კრიზისებისთან გამკლავებას. იმედი მაქვს რომ რაღაცა შეიძლება საინტერესო ან უინტერესო, მაგრამ ისეთი დასამახსოვრებელი ჩვენი დღევანდელი ვებინარიდან აიღეთ და დიდი სიამოვნებით შევეცდები გიპასუხოთ იმ კითხვებზე, რომელიც ესე ვთქვათ ამ 45 წუთის განმავლობაში მე მგონი დაგვიგროვდა ერთმანეთთან. ნინა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო პრეზენტაციისთვის და საინტერესო წარდგენისთვის, ასე ვთქვათ. ერთი რაც მინდა აღვნიშნო პირველ რიგში, ერთი შემთხვევა იყო წინა შემთხვევაზე, როდესაც რაოდენობა არ მოკლებია ბოლო წუთამდე და ეს არის მეორე შემთხვევა და შეგიძლია როგორც ასე ვთქვათ სპიკერისთვის კომპლიმენტად მიიღო, იმიტომ რომ იშვიათია ესეთი შემთხვევა, როდესაც ციფრულ სამყაროში ვართ გადასულები და ყოველას გვიჭირს დიდხანს უკვე კომპიუტერთან გაძლება. მადლობა ამისთვის. მადლობა თქვენ ყველას, ვინც ვისთვისაც იყო საინტერესო. რომ გადავიდეთ კითხვებზე, შემოსული არის რამოდენიმე შეკითხვა. დავფაროთ ეს თემა სრულად. ერთ-ერთი ჩვენი მონაწილე გწერს ვინქმის ანტიკრიზისულ გეგმასო. ხო, ძალიან საინტერესოა, ანუ ძალიან დიდ კომპანიებში და ესეთ ფინანსურად მდგრად კომპანიებში, ფინანსურ ინსტიტუტებში და ასე შემდეგ, როგორც წესი, სპეციალური დეპარტამენტები არსებობს და სპეციალური მენეჯერები არსებობს კრიზისებთან უკაცრავად, კრიზისების მართვის, კრიზისებთან გამკლავების და ასე შემდეგ. თუმცა რეალურად, როდესაც ვთქვათ, ვირჩევთ მენეჯერს ამა თუ იმ დეპარტამენტში ან ამა თუ იმ ორგანიზაციის ხელმძღვანელად, დღევანდ მე აღნიშნე კიდევაც, რა ვთქვათ, საქართველოს განსაკუთრებით აუცილებელია მენეჯმენტის ალბათ ერთ-ერთ ანაბანასავით არის, რომ კრიზისებთან მართვის და გამკლავების უნარი აუცილებლად უნდა ქონდეს წარმატებულ და კარგ მენეჯერს. როგორც წესი, გენერალური მენეჯმენტი სხვადასხვა რგოლების ჩართულობით არის ხოლმე ის მთავარი ფიგურა ორგანიზაციაში, რომელიც წვეთს თავისი თანამშრომლების თუ აი ეგრეთ წოდებული აუთსორს სერვის მომსახურების საშუალებით შექმნას ეს ანტიკრიზისული გეგმა, მაგრამ თავად კომპანიაში დასაქმებული მაღალი რგოლის მენეჯერები ყველაზე კარგად ახდენენ ხოლმე იდენტიფიცირებას, რა შეიძლება იყოს საკუთარი ორგანიზაციის ყველაზე მთავარი და მოსალოდნელი კრიზისი და უბრალოდ
ვთქვათ, ეს არის მექანიზმის ამბავი, ანუ შიგნით თანამშრომლები გაწერენ ამას სპეციალურად მომზადებული კადრი ან სპეციალური კადრი ამისთვის აყვანილი, თუ გაიტანენ ვთქვათ სამწუხაროდ საქართველოში, მე ჩემდა სამწუხაროდ არ არის ბევრი ორგანიზაცია და არ არის ჯერჯერობით ესე ვთქვათ დახელოვნებულები, არა ვართ მენეჯმენტ კომპანიები არ არსებობენ, რომლებიც კარგად გაგიწერენ. ამიტომ ყველაზე ოპტიმალური მაინც და არ გავწუდეთ ახლა რაღაც თეორიებს, არის იმ ადამიანების მიერ შექმნილი ანტიკრიზისული გეგმა, რომლებმაც მე ეს გეგმა უნდა განახორციელონ და უნდა მართონ ესა თუ ის ორგანიზაცია. კი და ალბათ დამოკიდებულია სფეროზეც, იმიტომ რომ ესე პოზიციურად ძალიან რთული იქნება განისაზღვროს, რომ აი მაგალითად რომელი დეპარტამენტის ხელმძღვანელი უნდა იყოს ჩართული. შესაბამისად დარგზე მორგებულად შეიძლება ამის, ანუ უფრო მაინც სპეციალისტებით ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში სტრესში რომ ჩაერთონ. თუმცა მე აღნიშნე კიდევაც, რომ მაგალითად ამერიკაში და სხვადასხვა ქვეყნებში სპეციალურად ამისთვის იდენტიფიცირებული ანტიკრიზისული და კრიზისული მართვის კომპანიები ძალიან წარმატებულები, ძალიან დიდები, იგივე თქვა თუ ცნობილია იგი სტრატეგიების გამწერი მაკენზი არის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო თქვა ანტიკრიზისული ისული, ეხა ერთი მაგალითი მოგიყვანეთ. თუმცა ჩვენ ქვეყანაში ეხა მე კიდე ერთ პატარა მაგალითსაც გეტყვით. ანუ ჩვენ იმდენად სპეციფიური ქვეყანა ვართ, რომ აი ნებისმიერი ანტიკრიზისული მენეჯერები რომც მოვიწვიოთ საერთაშორისო დონის და ასპარეზის, მე მქონდა ეს ერთი შემთხვევა ერთ ორგანიზაციაში ხარ დავასახელებ, უჭირთ, ანუ ისე მაინც ჩვენგან, ანუ მართველებისგან და იმ ადამიანებისგან, ვინც უშუალოდ ჩართული ამ ყოველდღიურ საქმიანობაში, იღებენ ამომწურავ ინფორმაციას, მაგრამ სადაც ჩვენ გვაქვს ხარვეზი და ნაკლოვანება, ეს გახლავთ მეტი შემოქმედებითობა, ანუ ისინი უფრო მეტად რისკავენ გადაწყვეტილებების მიღებაში და ჩვენ რაც გვაკლია ჩემი აზრით, ანუ მართველობის გინდათ სახელმწიფოებრივად და გინდათ ვთქვათ ორგანიზაციულად, სწორედ აი ეს შემოქმედებითი გარისკვაა, რომ მივიღოთ ჩვენი ცოდნის და გამოცდილების საფუძველზე, მივიღოთ გადაწყვეტილება აი სწორი მანევრის გაკეთების. ფინანსები შევკვეცო, ხარჯები შევკვეცო, თანამშრომელი გაუშვა, თუ რა იყოს ჩემთვის პრიორიტეტი. ანუ ეს არის ერთ-ერთი კრიზისი, მე ვიტყოდი, ამასაც კრიზისს დავარქმევდი, რომ საკადრო რესურსების არარსებობა ხშირად არის ხოლმე ამ თუ იმ ორგანიზაციის კრიზისის წყარო. კი ბატონო, ერთი ასეთი კითხვა არის კიდევ შემოსული, როგორ დავზოგოთ ფინანსური რესურსი ეფექტურად და რამდენად მართებულია ასეთ დროს ადამიანური რესურსის შემცირება? ხო, ანუ ჩვენ ამაზე ცოტათი ვისაუბრეთ. აქაც სწორედ სტრატეგია კრიზისის საბოლოო მიზანი და შედეგი უნდა განისაზღვროს, უნდა და იმის მიხედვით უნდა მოხდეს კადრებთან დაკავშირებული გადაწყვეტილების მიღება. ნახეთ როგორ არის, მორალურად ძალიან რთულია, როდესაც კრიზისია ქვეყანაში ან კრიზისია ორგანიზაციაში, მორალურად ძალიან რთულია, რომ ვიღაცას უთხრა თანამშრომელს, რომ შენ უბრალოდ გათავისუფლებ სამსახურიდან, თუმცა ამ დროსაც ამოსავალი არის უფრო დიდი პრობლემამდე არ მისვლა და რას გულისხმობ, თუ 5 6 10 კაცის გაშვებით, რომელშიც თქვათ უფრო მაღალ ხელფასი ხდით და მათი ეფექტურობა, ანუ გაყიდვები შემცირდა უბრალოდ კომპანიაში, კრიზისი დადგა, გაყიდვები შემცირდა და გაყიდვების მენეჯერების რგოლი არის შესამცირებელი, იმიტომ რომ გაყიდვები აღარ არის. თუ თქვათ გაყიდვების უნდა ამ დროს უნდა გააკეთოთ ესე თქვათ შედარება. თუ გაყიდვების მენეჯერების რგოლს არ შეამცირებთ და ფინანსებს გაუშვებთ ისე მარცხნივ, მაშინ შეიძლება დადგეს ძალიან ბევრი სხვა თანამშრომლის გაშვების, უბრალოდ გაკოტრდეს კომპანია, თუ გაყიდვები არ გაიზარდა. შესაბამისად, ამ დროსაც უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება და ისეთი გადაწყვეტილება მიიღოთ, რომელიც ნაკლებად მტკივნეული შეიძლება იყოს და გადაგარჩინოთ ან გადაარჩინოს ესა თუ ის ორგანიზაცია უფრო დიდი რისკისგან, უფრო დიდი ტრაგედიისგან, რაც კი შეიძლება რომ დადგეს. მე აქ ხა ვსაუბრობ უპასუხისგებლო ორგანიზაციებზე, რომლებიც შეშინდებიან და იტყვიან, რომ აი რა შეჭირდება, ჩვენ მაინც ვეღარ რესტორდები პირობითად, აი ყველაზე კრიზისულ სიტუაციაში, რაც ვინც აღმოჩნდნენ დღეს და ჩემი აზრით ვისაც ყველაზე მეტი დახმარება ჭირდებოდა სწორედ აი ეს ტურისტულ სექტორში მომუშავე ორგანიზაციები, თუმცა მათთან დაკავშირებული ორგანიზაციები მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. აი თუ თქვათ ამ დროს ძალიან ბევრი სასტუმრო ვიცი, ვინც თანამშრომლები გაუშვა, მაგრამ ალბათ რომ არ გაეშვა თანამშრომლები, მიუხედავად ისა, თქვათ შემოსავლის შეღავათები გაუწია სახელმწიფომ და კიდე მეტი შეეძლო რომ გაეწია, მაგრამ ალბათ რომ არ გაეშვა, შეიძლება და კომპანიის გაკოტრებამდე მისულიყო საქმე. ამიტომ ეფექტური კრიზის მენეჯერი და მართველი სწორედ იმ გადაწყვეტილებას იღებს,
რომ ნაკლები დაზიანებით და ნაკლები დანახარჯებით მეტი, ესე ვთქვათ, ეფექტი გადაარჩინოს უბრალოდ ეს კომპანია და ან ვთქვათ რაღაცა პირობით, რომ აი ხა თქვენ დღეს გაგიშვებთ, მაგრამ როგორც კი დაუბრუნდებით, ისე დაგაბრუნებთ. ამიტომ, როდესაც აი თქვენი კითხვა, რომ რამდენად ეფექტურია, მე მარკეტინგზე ვისაუბრე, რომ პირიქით, ანუ მე მგონია, რომ არა, აი ამ დროს მარკეტინგმა უფრო მეტი შემოქმედებითი საქმიანობა უნდა განახორციელოს და იპოვოს გამოსავალი, როგორ გადაარჩინოს თავის ორგანიზაცია და გამოაძვრინოს ამ კრიზისიდან. მაგრამ რაც შეეხება საკადრო პოლიტიკას, თუ ერთი ან ორი კადრი ჩვენ შეგვიძლია 100 და 200 კადრი, ესე ვთქვათ, გადავარჩინოთ, ალბათ ამ კინეული გადაწყვეტილების მიღება ჯობია. კი ბატონო, მე მგონი ამომწურავად გავეცით პასუხი. რა შემთხვევაში შეიძლება კრიზის მენეჯერმა კომპანია ვერ იხსნას კრიზისიდან? ძალიან ბევრ შემთხვევაში შეიძლება კრიზის მენეჯერმა ვერ იხსნას კომპანია კრიზისიდან. აი ამაზე ძალიან ისეთი თვალსაჩინო მაგალითები გვაქვს. მაგალითად, COVID პანდემიის დროს, აი ჩვენ კომპანიაზეც გავაკეთოთ აქცენტი და ვთქვათ რაღაცა პოლიტიკური პარალელი გავავლოთ ამ ყველაფერზე. მიუხედავად, აი თუ ვთქვათ ყველა იმისას გაივლის, რადგან ვისაუბრეთ, იდენტიფიცირებას გააკეთებს, ასე შემდეგ, მაგრამ არ ეყოფა პასუხისმგებლობა განახორციელოს ეს კრიზისული გეგმა, მაშინ ჯობია რომ თავად ადგეს და წავიდეს და თქვას რომ კი ეს ყველაფერი სწორად წერია, მაგრამ მე ამის გამხორცელებელი არა ვარ, ასაც იშვიათად აკეთებენ ხოლმე ჩემს და სამწუხაროდ მართველები, ანუ ნებისმიერი ორგანიზაციის იქნება, იმიტომ რომ აი წასვლა ყოველთვის არის ძალიან ისე თქვა რთული გადაწყვეტილება ხალხის მიერ მისაღები, მაგრამ თუ მას არ ყოფნის პასუხისგებლობა განახორციელოს ეს გეგმა, აი ამ შემთხვევაში მას შეიძლება დაღუპოს კარგი გეგმაც თავის კომპანიაც და საკუთარი თავიც. ანუ პირველ რიგში, როდესაც შენ რაღაც კრიზის მენეჯერი გქვია, ნინა, მეგობრებო, ტექნიკური ხარვეზი არის და სავარაუდოდ რამდენიმე წუთში შეძლებს ნინა რომ დაგვიბრუნდეს. თქვენ ამასობაში რა კითხვებიც გექნება შეგიძლიათ მოიწეროთ და ვეცდებით რომ გაგცეთ პასუხი.
ხმა არის მის ახლა გადმოგიყვანისა პანელისტებში. Nina. Всё. Ай, ну кризиси, ეფე და დაუგეგმავი, ესე ვთქვათ, კრიზისი, რომელიც დაგვემართა. Да, რაღაც. Да, მართა კრიზის მენეჯერმა. Хо, страфат вецадет, რომ შემოведით ერთი წამით. Хо, ანუ სად ვიყავით, ეკარ შემახსენო, თუ დარჩა ხალხი და აღარ გავიდნენ? კი, კი, არის 50 ადამიანი ისევ არის, რამდენიმე გავიდა, მაგრამ რა კითხვაზე ვიყავით? ანუ რა შემთხვევაში ვერ არ შეიძლება გამოიყვანოს კრიზის მენეჯერმა კომპანია? ანუ ამაზე საუბრობდი ზუსტად რა, რომ რა თქმა უნდა ძალიან ბევრ შემთხვევაში, მაგრამ მთავარი პრობლემა რაც შეიძლება კრიზის მენეჯერს ჰქონდეს, სწორედ პასუხისგებლობის ვერაღების უნარი და ამა პრაქტიკულად მთლიანად ჩაშალოს პროცესი. და კარგ მაგალითს გეტყვით, მე არავის არ ვაკრიტიკებ, ანუ კრიტიკა ჩვენი მხრიდან ანუ არა, თუმცა кейსად რო შეხედოთ, მაგალითად ზაფხულში რომ ტურისტული სექტორი ჩაკეტილიყო, ჩვენთან COVID პანდემია ისეთი სიმძაფრით, უბრალოდ არ გეყოლებოდა უფრო იმდენი გარდაცვლილი და ასე შემდეგ. თუმცა რო ჩაკეტილიყო ამისთვის საჭირო იყო ეფექტური კომუნიკაცია, საჭირო იყო თქვა პასუხისგებლობის აღება, გარისკვა, რომ ჩვენ როგორ შევხვდით, იცით, COVID კრიზის რაღაც ეტაპზე, ანუ ტურისტიც გვინდოდა, ასე ვთქვათ, გადარჩენილი პაციენტიც გვინდოდა, ვაქცინაც გვინდოდა, ანუ ყველაფერი გვინდა. არა და კრიზისები ესე არ იმართება, ანუ გლობალური განსაკუთრებით პანდემიური კრიზისის მიზანი უნდა განისაზღვროს, ანუ ჩვენ უნდა გვეთქვა და ვთქვათ ეხლაც, რომ ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ ადამიანები არ დაიხოცნოთ. და სწორედ ამის, ესე ვთქვათ, ამ ბიზნეს მისაღწევად ყველა ნაბეჯი გამართლებულია, მაგრამ ეს მიზანი და ეს საკომუნიკაციო ველი უნდა ყოფილიყო იმდენად კარგად, უნდა იყოს იმდენად კარგად გამართული, რომ მთელი ეს ბენეფიციარები, ბენეფიციარს ეძახი ჩვენ თავებს, ხო? ანუ მოსახლეობა, ესე ვთქვათ, მოყვებოდეს ამ მიზანში, უნდა ჯეროდეს, რომ კი, სწორედ ამის გამო მე უნდა გავჩერდე, ამის გამო მე უნდა შევაჩერო ჩემი ბიზნეს ოპერირება. იმის გამო, რომ არ დაგვეღუპოს მაგალითად ესა თუ ის მოქალაქე. ამიტომ, რა თქმა უნდა, მენეჯერზე ძალიან ბევრი რამე დგას, ნებისმიერ ორგანიზაციაში, ნებისმიერ ქვეყანაში, ადამიანზე, ჩვენი მთავარი რესურსი ვიცით რო არის ადამიანური კაპიტალი, ადამიანებზე დგას სწორედ ეფექტურობა ნებისმიერი მართველობის. И батоно, и нацилоби шехе კიდევაც შემდეგი კითხვა რაც არის შემოსული, ზუსტად სახელმწიფო სექტორზე ხება. ერთ-ერთი მონაწილე წერს, რომ კერძო კომპანიების შემთხვევაში გასაგებია, რომ კრიზისების მართვისას ადაპტირება შესაძლებელი, თუნდაც სხვა პროდუქტის წარმოების საშუალებით. თუმცა ასეთ ტიპის ადაპტაცია ან კრიზისის პირიქით სასარგებლოდ გამოყენება თუ არის შესაძლებელი საჯარო სფეროშიო, თუ მხოლოდ ბიუჯეტში შესაბამისი ცვლილებებით გამოიხატება კრიზისების მართვა? ну, რა თქმა უნდა, ბიუჯეტში შესაბამისი ცვლილებებით მე მგონია, რომ ერთ-ერთი ყველაზე პრიმიტიული სქემაა კრიზისების მართვის ბიუჯეტში ცვლილება და დაზოგვა და მაგალითად იმის თქმა, რომ რაღაც ღონისძიებას არ ატარებ, ეს მგონია, რომ სწორედაც არის ყველაზე პრიმიტიული მართვა, რაც კი შეიძლება მართველმა თქვას, რომ აი ჩვენ დღეს თუ გქონდა 18 მილიარდიანი ბიუჯეტი, ხვალ გვექნება პირობითად ან სეკვესტვაკეთებ თან აღარ დავხარჯავთ, ეს არის პრიმიტივი, ანუ პრიმიტიული მართვა. მაგრამ რა შეეხება თქვენს კითხვას, რა თქმა უნდა, ანუ კარგი კრიზისის მართვა ნიშნავს ადაპტაციას, ანუ გადაწყობას, ანუ ჩვენ თავიდანვე ამაზე ვისაუბრეთ, ანუ გადაწყობას, აი კრიზისი რო დასრულდება, ორი მიზანი შეიძლება ქონდეს, ხო? იმის თავარ მიზნებთან ერთად. კრიზისი თუ რომ დასრულდება, ჩვენ უნდა ვიყოთ ისე ვიქ, სადაც ვიყავით, ანუ მიზანი შეიძლება იყოს ორგანიზაციის ან სახელმწიფოს, ხო, დამატებით, რომ სანამ კრიზისი დაიწყებოდა, იგი ხშირად მესმის და ალბათ თქვენს გესმით, რომ ნეტა იმ ნიშნულზე დავრჩეთ, რა ნიშნულზეც ჩვენ ჩვენთან კრიზისი დაიწყო. ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი მთავარი, ესე ვთქვათ, მიზანი და ან მეორე, რომ არა, მოდი რა კრიზისი გამოვიყენოთ როგორც შესაძლებლობა. ეხა, რას ვეძახით სახელმწიფოს შემთხვევაში კრიზისის, ანუ მე რა მგონია, რომ იქნებოდა კარგი? ანუ რაც ისრაელი რო შევაჯაბოთ იდეალური სცენარში, რა მაგარი იქნებოდა, რომ სახელმწიფოს ესე თი გადაწყვეტა მიიღო. ისრაელის სცენარი, რომ ეშონა, ესე ვთქვათ, ბევრი ვაქცინა, დუბაის სცენარი, ბჭყალებში რომ არ დაეხურა, ესე ვთქვათ, ტურისტული ნაკადები და ყველასთვის, ესე ვთქვათ, ტურისტული შემსვლელისთვის PCR ტესტები შეეთავაზებინა და მესამე კომპონენტს დავამატებდი, რომელიც არც ერთმა ქვეყანამ
ეხლა მეტნაკლებად ამერიკა იყენებს, არ გამოიყენა. განსაკუთრებით, ესე ვთქვათ, იმ ქვეყნებმა, რომლებიც ტურიზმზე იდგა და ჩვენ უნდა გამოგვეყენებინა ვაქცინაციის შესთავაზება ტურისტებისთვის. აი, ალბათ ეს იქნებოდა სახელმწიფოს COVID ეკონომიკური რისკის მართვის ყველაზე ეფექტური გზა. Но ჩვენ ახან 3 მილიარდ ნახევრიანი ბრუნვა ამოგვივარდა ქვეყანას ტურიზმისგან, თავი უნდა მოგვეკლა და გვეშოვნა ვაქცინა. ნიშნობა არ აქვს ნებისმიერი, რომელიც იქნებოდა ხელმისაწვდომი და აღიარებული ჯანმოსმიერ. უნდა დაგვეყენებინა, ესე ვთქვათ, საზღვრებზე, ну, ჩვენი მოქალაქეების აცრის შემდეგ, რა თქმა უნდა, ანუ აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ პრიორიტეტი შეიძლება იყოს სხვა ქვეყნის მოქალაქე. დაგვეყენებინა ვაქცინები, ვთქვათ, საზღვრებზე და სწორედ ამით შეგვექმნა ახალი პროდუქტი, რაც თქვენ მკითხეთ, ხო? შეგვექმნა ახალი პროდუქტი, რომ ტურისტული ნაკადით შემოუშვით, ვაქცინაც გვაქვს და ვცრით ჩვენს ტურისტებს და იქნებოდა ალბათ ჩემი აზრით, ყოველთვის ეს ჩაკეტილობა შექმნა ის, რომ ადამიანებს გასვლა ძალიან უნდებათ, იქნებოდა საკმაოდ ეფექტური ეს ამბავი. ასე რომ არა მხოლოდ ბიუჯეტში რაღაც კონკრეტული ცვლილება, ან რაღაც ქუჩას არ ვაკეთებ, ან იმას არ ხსნი, არამედ სწორედ ესეთი solution-ების გადაწყვეტილებები, შემოქმედებითი პასუხისგებლიანი გადაწყვეტილებები არის წარმატებული მენეჯერების და აწყობილი, ან კარგი აწყობილი, ესე ვთქვათ, კარგად ავაწყობდით, მოკლედ უხეშად რა ვთქვათ რა, ანუ ქვეყანა კარგად გამოიყენებდა ამას. გავა ალბათ დრო და ჩვენ შეგვექნება საშუალება შევაფასოთ საქართველოს კარგად მართა თუ არა, კარგად მართა თუ ცუდად მართა კრიზისი. ახლა ჩვენ ვერ ვიქნებით ან მედლის ერთ მხარეს, არ მედლის მეორე მხარეს, იყო ძალიან ბევრი ხარვეზი, იყო რაღაც პოზიტივები, თუმცა დღეს მაინც ისევ კრიზისის მართვაში ვართ და ეს ყველაფერი იმაზე ალბათ საბოლოოდ მაინც უნდა გვახსოვდეს, რამდენ ადამიანს არ დავკარგავთ, ამის მიხედვით შეგვეძლება ვთქვათ, რამდენად კარგად მართეთ პანდემიური კრიზისი. კი ბატონო, შემდეგი კითხვა რაც არის შემოსული, პრინციპში ნაწილობრივ ორივე შემთხვევაში შეეხე, ნაწილობრივ კი არა, უფრო მეტადაც, რამდენად სწორი გადაწყვეტილებაა კრიზისის დროს მენეჯერულ პოზიციაზე დასაქმებული პირების გათავისუფლება და მარკეტინგულ კამპანიებზე თანხის შემცირება და ამაზე გავეცით პასუხი. ამაზე შევჯერდით, რომ არც ღირს. ერთი ასეთი კითხვა, უკიდურეს შემთხვევაში დასაბუთებულად მისაღებია მსგავსი გადაწყვეტილება თანამშრომლების მიმართ, მაგრამ ხშირად ეკონომიკურ კრიზისს, როცა დამსაქმებელი მიზეზად იყენებს რეორგანიზაციისთვის და რეალურად კრიზის ადგილი არ აქვს, მაშინ რა ხდებაო? და რამდენად არის დაცული ამ დროს დასაქმებულის უფლებები? ანუ ამ სიტუაციაში, რა თქმა უნდა, თუ კრიზისი არ არის ასახეზე და კრიზისი, ესე ვთქვათ, არ დგას, ну, რა თქმა უნდა, აქ დამსაქმებლის პრობლემაა და დამსაქმებელი, ესე ვთქვათ, ამას თუ იყენებს, ესე იგი არაკეთოს ნიშნული დამსაქმებელია და ნებისმიერი სასამართლო ამას დაადგენს. თუმცა, აი ჩვენ მე მქონდა მაგალითად, ჩვენ მაგალითს გეტყვით ორგანიზაციაში ასეთი кейსი და შემიძლია რომ უბრალოდ გაგიზიაროთ. Убралот ковидის პანდემიის დროს გაჩერდა საცალო გაყიდვები სადაზღვო სფეროს გულისხმობ, გაჩერდა უბრალოდ ადამიანებმა გადაწყვეტეს რომ აღარ იყიდონ მანქანის დაზღვევა, იმიტომ რომ გარეთ პანდემიაა, კომენდანტის საათია ჩაკეტილია, ესე ვთქვათ, ქვეყანა და არ ჭირდებათ მათ მანქანით არ გადაადგილდებიან. შესაბამისად გაიყინა ეს პროცესი თქოს რომ არა, ჩვენ მანქანის დაზღვევას ჩვენ არ ყიდულობთ. შესაბამისად დაგვიდგა საკითხი მანქანის დაზღვევის მენეჯერ გამყიდველი ფშალებში მენეჯერები იმ პერიოდში და იმ დროს თუ კომპანია ხურავს და კეტავს ესე ვთქვათ საცოლო გაყიდვების ბაზარს, ჭირდება თუ არა. აი როგორ მოიქცეოთ? Ну, რა თქმა უნდა, სოციალური მხარე ჭარბობს ესე ვთქვათ მორალურად ჩემთვის ყოველთვის. აი ძალიან მიყვარს ეს ფრაზა, რომ რაც მორალურად ცდარია, ვერ იქნება ვერაჯოს ვერც ბიზნესურად და ვერც პოლიტიკურად მართებული. მორალური ფაქტორი ძალიან რთულია, როდესაც თანამშრომლებთან პანდემიის რეჟიმში ეუბნები, რომ უნდა წახვიდე, მაგრამ ამ დროს შენ იცი, რომ თუ შენ ეს გადაწყვეტილება არ მიიღე, თუ არ დახურე ერთი მხარე, უკან, ანუ ბექს რომ ვეძახით, ხო იცით, ანუ უკან მდგომი ძალიან ბევრი ადამიანი, უფრო მეტი, ვიდრე ვთქვათ 4-ან 5 კაცი. და ამ დროს უნდა მიიღო გადაწყვეტება სამართლიანი, ანუ სამართლიანად უნდა მოექცე კოლეგა, სამართლიანად უნდა მოექცე შენ თავს და შენს უკან მდგომ ძალიან დიდ ეს ვთქვათ თავს. აღდეკიდა ჩვენ გადავიხადეთ აი როგორც ეძახიან კომპენსაციები, ანუ რაღაცა კომპენსაციები გავეცით თანამშრომლებზე იმ თელ იმ პერიოდის განმავლობაში, რომ მათ დამატებით ესე ვთქვათ
არ შექმნოდათ კრიზისი და მეერეთ სამართლ მე ფიქრობ სამართლიანი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ის დეპარტამენტი დაიხურა და დაიხურა ბჭყალებში, ის აღარ აღდგება, თქვა რაღაცა ის კონკრეტული პროდუქტის გამყიდველ დეპარტამენტს გულისხმობ, იმიტომ რომ ბაზარი გაჩერდა და გაიყინა. იმ ადამიანების წინაშე უნდა მოიქეთეთ სამართლიანად, ხა მე არ ვიცი, შეიძლება ვიღაცა თulis რო სულ უნდა პენსიაზე უნდა მჯდარიყო და არაფერი არ გაეყიდა და მაინც უნდა მიიღო მე იმიტომ რომ კრიზისია, მაგრამ ეს იყო ალბათ ერთ-ერთი სწორი და სამართლიანი გადაწყვეტილება. მაგრამ ამის შეფასება ძალიან მარტივია, ანუ ორგანიზაციის ფინანსური დოკუმენტაცია, ორგანიზაცია თუ ამბობს რომ ჩვენ კრიზისი გვაქვს, ეს გამჭვირვალეა ნებისმიერ ფინანსურ და კეთილ და პატიოსთან და კეთილსინდისიან ორგანიზაციაში იმის საჯარო სივრცეში გამოტანა არის თუ არა დღეს ორგანიზაცია კრიზისში, თუ არ არის დღეს ძალიან მარტივია. ეს შესაძლებელია ხოლმე ფინანსური აუდიტორი ანგარიშებით, ეს შესაძლებელია ხოლმე თქვა ზოგი ფინანსური ინსტიტუტებს მაგალითად ვალდებულება აქვს რომ გამოაქვეყნონ თავიანთი და მე მგონი დღეს ძალიან ბევრი ორგანიზაცია სამის ვალდებულება აქვს. შესაბამისად თუ ეს დამსაქმებელი არა კეთილსინდისიერად იქცევა, სასამართლოც თავის ესე ვთქვათ ფუნქციაში ასრულებს და ამის დამტკიცება რომ ის არასამართლიანად მოიქცა, ჩემი აზრით დღეს სირთულეს არ წარმოადგენს. კი ბატონო, ერთ კითხვასაც დავსვამ და გაგიშვებ, იმიტომ რომ უკვე ცხრის ნახევარიც ახლოვდება და ბატონო. მოკლედ პრეზენტაციაზე ისაუბრე ორი ტიპის ასე ვთქვათ მომზადებაზე. ერთი, როდესაც კომპანიები წინასწარ ემზადებიან და ასე ვთქვათ პრევენციულ ანტიკრიზისულ გეგმას წერენ და მეორე შემთხვევა, როდესაც უშუალოდ როდესაც დადგება კრიზისი, მაშინ იწყებენ ფორს მაჟორში, ასე ვთქვათ გუნდის შეკრებას, ანტიკრიზისულ გეგმაზე მუშაობას და შემდეგ შემსრულებელი პირების განსაზღვრასაც. დღესდღეობით, ანუ ჩვენ ვინც გვყავს ვებინარის დამსწრები, უმეტესობა არის მაინც მცირე და მაქსიმუმ საშუალო ბიზნესის წარმომადგენელი და რჩევის სახით რომ მივცეთ ამ ადამიანებს, ვინც ინდმე წარმოები არიან ან მცირე ბიზნესის წარმომადგენლები, რომ როგორ ურჩევდი წინასწარ განსაზღვრონ რისკები, ის გასაგებია, როდესაც ბაზარზე გადიან და წინასწარ უნდა ქონდეთ განსაზღვრული დაახლოებით რისკები, მაგრამ აი მასთი რა შემთხვევაში უნდა იყოს? უნდა განსაზღვრონ წინასწარ და ყველა შესაძლებელი კრიზისი დაუშვან და მოემზადონ ამისთვის და ძალიან რთული იქნება. გეთა, მადლობა ეკა, ძალიან საინტერესო კითხვაა. ძალიან რთული იქნება და ეხლა ეს იქნება ძალიან არასწორი რჩევა იმ ადამიანის მხრიდან, რომელიც მცირე ბიზნესშიც არის და მცირე ბიზნესთანაც მაქვს შეხება. რა თქმა უნდა, არა. ანუ ვერც ერთ შემთხვევაში მცირე საშუალო ბიზნეს ჩვენ ვერც რჩევის სახით მივცემთ, ვერც დაუწესებთ, რომ მათ აუცილებლად ყველა პოტენციური კრიზისი განსაზღვრონ. მათ მთავარი ორი კომპონენტი უნდა განსაზღვრონ. ზუსტად იცოდნენ ბაზარი, ანუ რა ბაზარზეც ოპერირებენ. ფლობდნენ უბრალოდ ინფორმაციას, რა პოტენციური რისკი შეიძლება შეიქმნას ამა თუ იმ ბაზრის დაკარგვისას. მაგალითად, თუ ჩვენ ყიდით საახალწლო ნაძვის ხეს, ანუ თუ ყიდით მაგალითად სათამაშოს, უბრალოდ აი მომხმარებლის განწყობის ანალიზი გქონდეთ ყოველთვის, ანუ ინფორმაციის ან სენსიტივის დონეზე და ყოველთვის ალბათ მცირე და საშუალო ბიზნესისთვის ყველაზე ეფექტური რჩევა შეიძლება იყოს სწრაფი გადაწყვეტილება, სწრაფი რეაგირება და პრევენციები. ანუ თუ ჩვენ მაგალითად პატარა კრიზისის დროს სწრაფად ვაქროთ, ანუ ამ ცეცხლს, თუ მაგალითად წავიდა თანამშრომელი, მაგრამ სწრაფად ჩავანაცვლეთ, ხო? ანუ ეფექტური უეცარი კრიზისებს თუ გულისხმობთ. თუ მაგალითად უცებ ხედავთ, რომ მომხმარებელი ამ პროდუქტზე შემცირდა, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, პრობლემაა. იმ წუთასვე სწრაფი რეაგირება არის ყოველ როგორ წესი გამოსავალი. არ არის აუცილებელი დასხდომა და მთელი სტრატეგიული დოკუმენტების შექმნა, იმიტომ რომ ეს დოკუმენტები დღეს დღევანდელ ბიზნეს გარემოში ძალიან იკარგება და თავზე შემოდებული სტრატეგიული განვითარების ჩარჩო დოკუმენტები ვიცით დევს ბევრ ადგილას და სუხუმროთ ამაზე. თავარია რომ სენსიტივის დონეზე თავისი გამოცდილების კარგი ამ დროს გლობალურ ბაზარსაც თუ უყურებთ, თუ გადავხედავთ თქვა ჩვენი კონკურენტები როგორ იქცევიან იმ წუთას და იმ მომენტში მიიღონ გადაწყვეტილება როგორ მართონ კრიზისი, როგორ გამოვიდნენ ამ სიტუაციიდან. იქნება ეს ხარჯების ეფექტური დაზოგვა, იქნება ეს თანამშრომლების დროებით თქვათ რაღაცა ფუნქციის შეჩერება, ქირა დაქირავებული ფართებიდან უფრო იაპ ფართებში გადასვლა თუ ასე შემდეგ. იმ მომენტში და იმ დროს უნდა მიიღონ გადაწყვეტილება, თუმცა ყოველთვის უნდა ახსოვდეთ, რომ ისინი ოპერირებენ საკმაოდ გლობალურად რთულ კრიზისულ არეალში, რასაც ქვია ამ ლოკაციაზე არსებული ჩვენი ქვეყანა. თუ მაგალითად ეს ექსპორტზე ან იმპორტზე დაკავშირებული კომპანიაა და თუ ეს თქვა ტურიზმთან დაკავშირებული კომპანია, ანუ პოლიტიკური რისკების და პოლიტიკურად გლობალური რისკების
ცოდნა მე არ მომობ თეორიების ან რაღაცა გასაკუთრებული სილაბუსების დონეზე, არამედ ელემენტარულ დონეზე, აი ინტერპრენერშიპს, აი სენსიტივ თქვენი ბიზნესის ის ყველაზე კარგად თქვენ და ამ ბიზნესის უპერსპექტივა, თუ თქვენ ხედავთ რომ კრიზისი დგება და უბრალოდ გადარჩენის საშუალება არ არის, კარგი ბიზნესმენობაა და კარგი მართველობაა მაგის აღიარებაც და იმის თქმაც რომ მოდი ცოტა ხანი ჩვენ ვისვენებთ ამ სექტორში. ამიტომ ესეც გადაწყვეტილებაა, ესეც გარისკვაა და ამისიც ნუ შეგეშინდებათ, რომ სადაც ერთი ბიზნესი, აი როგორც ამბობენ, ერთი კარი ხურება მეორე იღებო, ასე ხომ მე როგორც წესი ბიზნესიც რა. ანუ თუ რაღაცას ამოვწურავთ და ხედავთ, რომ უბრალოდ ამას განვითარების პერსპექტივა არ აქვს, ჯობია რომ იქ დავასრულოთ და დავიწყოთ ახალზე ან ადაპტირება ამ ფიქრი. მე მაგდად კიდე ჩემერთ აზრს გაგიზიარებთ, რამდენ თანამშრომელზეც ან რამდენ ბიზნესებს თქვი, რომ აი ეს არ უნდა დამეწყო ან ეს ადამიანი არ უნდა ამიყვანა დასაწყისში, ძალიან გავწელე ხშირად და მაინც იგივე შედეგზე გავედი. ანუ ზუსტად ისე წარიმართა, რომ არ გამიმართლა იმ თანამშრომელმა, არ გაამართლა იმ ბიზნესმა. ანუ კარგი მენეჯერი, კარგი რა, ანუ თავის საქმის მცოდნე ან თავისი ბიზნესის მცოდნე მენეჯერი ყოველთვის ხდება მომავალში პერსპექტივას ხედავს რა. ანუ ეს არის სწორედ აი ეს ინტერპრენერშიპს, რასაც ვეძახით, ხედავ, ანუ ზუსტად იცი ამ საქმიდან რა გამოვა და სტრაფი გადაწყვეტილები, სტრაფი გადაწყვეტილებები არის ყოველთვის ეფექტური რა. ანუ აი გაწელვა რაღაცა სტრატეგიებზე ძალიან ბევრი მუშაობა ხშირად აზიანებს ხოლმე მცირე და საშუალო ბიზნესის სტრაფ ნაბიჯებს. კი ბატონო, ანუ პულსზე ხელი და სტრაფი რეაგირება პრაქტიკულად. კი ბატონო. ამ ეტაპისთვის კითხვები არ არის შემოსული. ერთ შენინებართვით ერთ დეტალს გავაჟღერებ იმ შემთხვევაში, თუ ამ საკითხთან მიმართებაში ექნებათ კითხვები ან გაახსენდებათ რაიმე кейსი, რომელზეც დაჭირდებათ კონსულტაცია ან პასუხი, როდესაც ვიდეო აიტვირთება და მასალა ჯგუფში შეუძლიათ მოიწერონ და კომენტარონ ქალები მომავლისთვის გვერდზე გამოგვიგზავნონ კითხვა და ამომწურავ პასუხს გავცემთ. ძალიან დიდი მადლობა ნინა ასეთი დამაგვირგვინებელი ვებინარისთვის, რომელიც დასრულდა ვიზაში. მადლობა ყველა მონაწილეს. მეორე ეტაპი, მე მონაწილეებს ერთ დეტალს გავუზიარებ, რომ შიზნექსის ჯგუფში ბევრი რიკვესტი მოვიდა ახლა ვებინარის მსვლელობისას და ადამიანები, რომლებიც არიყვან გაწევრიანებული, გაწევრიანდნენ. ამით არ მთავრდება შიზნექსის პროგრამა და ეტაპობრივად გაგიზიარებთ საინტერესო სიახლეებს, ასე რომ ხშირად ადევნეთ თვალყური. დიდი მადლობა ფედერაციას ქალები მომავლისთვის და ვიზას ასეთი საინტერესო ინიციატივისთვის. ნინა, უღრმესი მადლობა. მადლობა. დროებით მეგობრებო.